ისტორიული ფაქტების ერთად ინტერპრეტაცია ხდება თანამედროვე შენ ცხოვრებიდან რაც გაწყობს ამოიღებს და გადათარგმნი იმას და შეცვლით. ეგ სააკაძეც აწყობდათ ხო მთელი რიგი და ისე ისტორიული სააკაძე ვიგინდა რა იყო. იმიტომ რომ ძალიან დიდი გაჭირვება მისცა. არ შეიძლება ხა მე ომი წამოვიწყო წამოვიყვანო ხალხი დავაწიოკო საქართველოს და მე დავამარცხო და გმირევიყო. ახლა რატო წამოიწყე ომი? ესე იგი შაჰაბას სთხოვა ჯარი წავალო და ჩაგაბარებ საქართველოსო და მათ ხო ომი მოხდა. ეცი რამდენი ხალხი დაიხოცა? რატო აკეთებ ამას? მე ამას მარტყოფის იმას ბაზალეთი მოყვა და თლიანობაში გაწყდა ხალხი და რატო არის გმირად ეს გამოცხადებული მე სულ არ აპირებდა ის შაჰაბაზი ვთქვათ რაღაც საქართველოსზე გამოლაშქრებას. სააკაძის ინიციატივა იყო და მე ჩაუდგებიო სარდალი გამოიყენა. ეს სატანური ეს ყველაფერი. და ის მარტყოფზე გამარჯვება, ეს რა გამარჯვებაა? რა ეს სპორტი არის. ხალხი დაიხოცა. როცა ფეხბურთს თამაშობ გასაგებია სპორტი, მაგრამ აქ ომი, წამოხვედი, იომე და მე მარტყოფზე იქიდან გადმოხვედი აქით მოგარტყუეს და ომი დაიწყე. ახლა ეს რა არის რომაგი თამაში? ამიტომ ეგ ბაზალეთიც გაიემართა მაგას და ძალიან ბევრი ხალხი დაიხოცა. და გამარჯვებას რა აზრი აქვს დახო ეგ რა გამარჯვება იყო. გაიქცა მე და რა ვიცი ირბინა მაგანაც და ჩაკდა ისე რა. აი რატომ არის საქართველოს გმირი ეს უცნაურია რა. არ შეიძლება ეს ყველაფრის პროფანაცია რა. თავის ნებელობას იმაშუებოდა ამტკიცებდა კაცი და სათავეში უნდა მოსვლა და დაუპირისპირდა თავადები თელი ისე როგორც ახლა ხდება რა. ამიტომ ხალხს რატო ატყუებ და რაღაცა ნაციონალური გმირისის არანაირად სწორი არ არის. აი ეს არის აი ქრისტიანული ის რო არ აქვს სოფხედულობა ადამიანს ინტერპრეტაცია ძველი ისტორიისა ხდება წმინდად ესე იგი ჰუმანიტარულ დონეზე და ნაციონალურ დონეზე და ეგ არ არის სწორი. ზუსტად ასეთი ის მოხდა თქვათ არასწორი ინტერპრეტაცია წარსული ახლა ახლო წარსულის ისტორია გმირად გამოაცხადეს კოსტავა და გამსახურდია. რამდენი ხალხი შეეწირა მაგას და რა გმირი იგი იყო რა დავიფყარით რა მოვიპოვეთ დავკარგეთ ტერიტორიები და რა გმირობა ეგა რატო ტეხავ ომს იმიტომ რომ მე დავკარგოთ ესა მე არ მესმის და მე იცი უცებ რაღაცა ისე მოდის იცი გმირები არიან იქ 9 აპრილზე გოგოები დაღუპული გმირები არიან ჯდომა გმირობა არის აი ეს ყველაფერი არის რაღაცა სატანური და ხელოვნური დამასაწყენია რა ესეთი მიდგომა ეხლა სააკაშვილის ფუნქციაც არის სწორედ დააკვირდე ეხლა ასაკეთე აი რატო წავიდა პოლონეთში რას დაწანწალებს თუ ჩამოხვე ჩამოგართოს დაწყნარდი რა ეთქო მაგის უკან ვინც არის რაღაც მისიას აძლევს რა აკოთებული სიტუაცია უნდა საქართველოში და რატომაც არ აკოთდა სიტუაცია ხო ნახე რა კარგად არის მაინც რომ არ აკოთდა სიტუაცია ხო აკოთებული სიტუაცია აწყობს მხოლოდ რუსს არ აწყობს არც ქართულს არც დასავლეთს არც ამერიკას ხო აკოთება ხა ვის აწყობს მაგრამ აური მე შემოხვალ და დამლაგებელი იქნები რა დაიპყრობ კავკასიას მთლიანად ეხლა თუ სააკაშვილი მაგას მაგი კუთხით არის შემოგდებული, ეგ ძალიან დიდ იმას შეცდომას დაუშვებს და ბოლოს სულად დაამთავრებს რა. ხო და მოისვენე რა, წადი და ჩაბარდი და თუ მართლა იურიდიული დამნაშავე არის საქართველოს სახელმწიფოს წინაშე, ისი ხოროა, ეს სასამართლომ დაამტკიცოს და საჯელე მიიღე და მოიხადე, კაცი იქნები კაცური რა. მე შეგეთქვა ხალხ ცემე, გაწვალებენ, ყავს გაგაძრებენ, ყველა გადევნებს თვალყურს. რას დაწანწალებს და დაჯექი და იმ საკანში წიგნები იკითხე, ხო? განათლებული გამოდი იქიდან. კაცილებით უბროჯობია, მაგრამ ეს უკვე ქრისტიანული მიდგომაა საკითხისადმი. ეს კაცი კიდე სატანას ემსახურება. აკოთებული სიტუაცია ევასება ამას, ვერ ჩერდება სიწყნარი ამის საქმე არ არის. აკოთებს და ახლა პოლონეთში და თუ ახლა მაგა შეგზავნილია, დედათ არ ეხახვება ახლა პოლონეთი რუსებსაც თელი ეს რეგიონი უნდა აწიოკონ, სადაც დადის დაკვრის, სადაც ზეგარდადის დასავლეთ ევროპაში. ამერიკაში ვერ ჩერდება. სადაც იწყება დაგვრი უკრაინა საქართველოს პოლონეთის რომ ამ ყოფილი საბჭოურ სივრცეში იმაშვება ეგ არა ორიენტირებს ეგ არანაირად სწორი არ არის ესე იგი რატო რა წადი რა ჰოლანდიაში გაჩერდი წადი ბრიტანეთში წადი რა დასავლეთში არის კაცო და იქითი არის რა გინდა აქეთ აი ეს არის რაღაცა დავალება ეგ როცა იქნება გაიგება ეგ მაგის უკან ვინ დგას ეგ არის საინტერესო არ ახლა ის სათევზაუთ არის მაგის ბიძამის ვაშინგტონში ახლა თუ ნიუ-იორკში რო არის სათევზაუთ არის გამოშვებული კაკების გენერალი და რამხელა სკოლა გავლდა რამხელა ხალხი ყავს მაგას რუსეთში ესე ხო არ არიგებენ ახლა საბჭოთა კავშირში ესე არ არიგებდნენ ჩინებს დღეს რო რიგდება საქართველოში ინსტიტუტს დაამთავრე პროფესორი ხარ ერთ წიგს დაწერდა მწერალი ხარ რა ვიცი მაგრამ მე იმას სადღაც იმაში შეხვალ სამხედრო იმაში და უკვე გენერალი მაიორი სულ ცოტა მაიორი ხარ კაპიტანი ხო ყველა არის ესე ხო არ ხო იყო მად გენერლობას ანიჭე და ნამდვილად ესე იგი შემოწმებული კაცი იყო და იმ თემურ ალასანიას გუშიშრობის კომიტეტის საბჭოთა გენერალია ეს არის უმაღლესი ჩინი ამის იქით აღარ არის არაფერი ნუ რამოდენი ვარსკვლავ ლეიტენანტი მაიორს ემატება თორე ის მაღალი საფეხურია და ფულით არ უყიდია და არაფერი
დაიმსახურა, მაგრამ რაში ჩვენ არ ვიცით, რატომ მიანიჭეს მაგას გენერლობა. რასაკეთებდა, დამალულია ხო? კგბ-ს საქმეები ხო დამალულია, რასაკეთებენ, სადაგზავნიდან. მე კგბ-ს მაღალ ჩინოსნები სულ საზღვარგარეთ მუშაობდნენ. ეგენი სახში არ იყო. გენერალი არ შეიძლება იყო თბილისში, იყო და იყო. ხო, მუდამ და იქ არა, სადღაც რაღაცა დავალებები შეასრულა და ზვანი ამიტომ გემატება. როგორც კრიმინალურ სამყაროში ვარსკვლავი გემატება, რომ ბევრი კრიმინალი დაიჭირე, ბარის საქმე გახსენი, რაღაც ამოქეკეთ, ესე გადიხარ წინ. ესე იგი, ან ალასანიამ რა გააკეთა საბჭოთა კავშირისთვის, გენერლობა რა შემიცეს, ეს ხო დამალულია. აი ასევე ჩინი რომ ისე შიოლეშვის ამა რა გააკეთა. ეს პოლკოვნიკი არის, ხო, ეს ხო ტყუილა არ იძლევიან. აი რატომ ისცეს ამას, ესე ჩამოარიგეს? რაში ერთგულებაში, რაღაცაში, ხო? უნდა ეგ საკითხები გვაინტერესებს ჩვენ. როცა სპორტსმენს ოქროს მედალს აძლევენ, ჩვენ ამას გვაყურებენებენ რატომ ისცეს. უყურებთ შეჯიბრეს და მოიგო ერთი თამაში, მეორე, მესამე და ჩვენ ვართ მომსწრე მაგიში და ეკუთვნის ამას ოქროს მედალი. ხო, მაგრამ აი ამებს საიდან ურიგებენ ამ გენერლობას და უცებ მერე გამოვა და ეს გენერალია და ვაშინგტონში ცხოვრობს, ამერიკაში თუ აი რასაკეთებს ეს? სათევზაუთა ხარ? ამერიკელები აგროვებენ ყოფილი საბჭოთა კგბ-ში მგებს? ასე რომ ეს საკითხები ძალიან ისეთი ის არის რა შესასწავლი და გამოსაძიებელი. ასევე სააკაშვილიც აი ვის თამაშს თამაშობს, რასაკეთებს, რა უნდა, ხო, რა ავალია ამას, აშენება, აღშენებლობა თუ რა ავალია. აკოთება თუ დასაც უყურებთ ნაყოფიდან ჯერ აკოთება ამის დავალება. აკოთა რა ყველაფერი ახლა, მაგრამ უკრაინაში აკოთებული იყო რაღაც იქა რა გინებები და სადაც ეგ შედის მიდის ტრულად განწყობილი იყოფა რა მოსახლეობა, მომხრეება და მოწინააღმდეგება. ეგრე არ არის? გაიყო, ნახეთ როგორ გაიყო მოსახლეობა, ნაცები, ქოცები. ორი ძირითადი ის არის და ესო დაპირისპირებაა უკვე. ასე რომ ჩვენი მიშიკოს ამოცანას რომალე გავიგებ. თუ ეგ საქართველოში ეხლა თეორიაში უთხრეს რომ წადი ისე გააკეთე რომ დავჭიდეთ იქა, ეს კაია, ჩვენ ავტეხავთ აქიდან განგაშ, აი მე რო გითხრა. წად დაგიჭირონ იქა, მე აქედან ავტეხავ თელ ამბავს. ხო, და ეს ალიაკოთი მე გამოვაშვენ მივიშევთას იქა. შენ დააიწყებ აკოთებას კიდე სიტუაციაზე, ბევრი მომხრეები გყავს. გამსახურდია ეგრე არ გააკეთეს რომ გამოუშვეს ციხიდან. გამსახურდია გამოუშვეს. ხო დაიჭირე ედიკამ და ვიღაცეებმა იქა და ზემოდან გაიგე გამოუშვით ეს კაცი. ყველა გამოყარეს, გარეთ ერთი პერიოდი ხო დაიჭირეს, ხო იცით როდის? 9 აპრილი რომ მოხდა. მაშინ ეგენი სულ ყველა დაიჭირეს. გაიგე, ყველა გარეთ გამოვიდა რა. აკოთა ხო აკოთა მე გარეთ გამოსული შეიძლება აკოთა სიტუაცია. ამა რა გამოიწვია? აი რა გამოიწვია ტერიტორიის რაღაცა 20% წაღებულია თო. აი რა გამოიწვია. ეხლა დარჩენილი რაც არის პროცენტი იმას დაიადებენ. ამიტომ საჭირო არის ეხლა ამ ქოთებელი. ის ეხლა წყნარად არ შეიძლება ქვეყნის დაპყრობა რა. ხოლო არეულობა უნდა მოაწყო, არეულობა და არეულობის დროს კანონები აღმუშავება აღარ ხდება. აი ეს ზნეობრივი, მორალური ასეთი კანონები აღარ მუშაობს მათ. განუკითხაობა მიდის ეგრევე. სამხედრო ისმის შედის და ახლა ეს დალაგებული საქართველოს წყნარად რომ მიდის, თუნდაც ღარიბი და ღადაკი, ეს არ აწყობს არავის განსაკუთრებით რუსეთს. და მე რუსეთებს არ აწყობ. იმიტომ რომ მაგათ ძალაუფლებაში მოსვლა უნდათ. მასთან ურთიერთობის ძალაუფლების გახანგრძლივება იქნება საერთოდ, აღარ იქნება არჩევნები, გადარჩევები. სულ იქნები და იქნები პუტინის კაცი ვახარ. ამიტომ არის საქართველოში დაჯგუფება, რომელსაც მოწონს რუსეთთან ურთიერთობა, იმიტომ კი არა რომ საქართველო ბედნიერი იქნება. ძალაუფლებაში ვიქნები დიდხანს. მაგალითად, პირველ პირში რომ ვილაპარაკო. მე იმის შენ ხარ მაგალითად პროდასავლური, მე პრორუსული. შენთან კონფლიქტ შემოდივარ. იმიტომ რომ მე ძალაუფლებაში მოსვლა მინდა და შენ მხარეზე იმიტომ არ გადამოდივარ. შენ მხარეზე რო გადამოვიდე და შეიძლება შენს მერე სათავეში მოვიდე, მაგრამ 3-4 წლის მერე ისევ გადამირჩევენ. მე კიდე მინდა სათავეში სულ ყოფნა. ამიტომ მე შენ გიპირისპირდები. ვცდილობ რომ შეგავიწრო და ჩემს უკან ვინც დგას რუსები. მოვალ სათავეში და ვიქნები და ვიქნები. ხალხზე კი არ ფიქრობენ. მე მინდა მთელი ცხოვრების მანძილზე სათავეში ვიყო. აი შიოლაშვილი დაჯდა და სანამ არ მოხდება იქნება და იქნება. აი რატო შეფიცა მაგას ერთგულობა რუსეთს და იმ რუსეთის სხვათა შორის რუსეთის დიდი დამსახურებაა რა მართლმადიდებელი ეკლესია რომ ასე ძალიან ძლიერი იმით გავლენით სარგებლობს მაგტერი. ეს რუსების ის არის რელიგია. არანაირად არ აქვს საქართველოს ტერიტორიაში აი მოქმედ დღევანდელ აი იქით არ გავალ მართლმადიდებლობას ეს ქართული სპეციფიური ქართული რელიგია. არა. ეს არის რუსული პოლიტიკის გამტარებელი რელიგია. ათეიზმი ქრისტეში შეფუთული. არაფერი საქმე არ აქვს ამას, არც სულის აღორძინებაზე, არც აყვევებაზე, არც რეფორმებზე, არც მოსახლეობაზე, არც იქითაც ცხოვრებას და არაფერი. გადახედეთ ბრძოლების ცხოვრებას და შიგადაში ხო გაიელვებს ხოლმე. ახეთ რას ფლობენ ესენი? ვინ ჩააბარა ამ ხელა ძალაუფლება ამათ?
ესეც ძალაუფლებაა, ხო არ დავკარგოთ ტერიტორია. ვის უნდა რომ ტერიტორია არ დაკარგოს? რა თქმა უნდა, რუსებს, კავკასიის რეგიონის დიდი ხანი ოცნებაა მაგის შემოერთებისა და ხანგრძლივი ბრძოლები იყო სუკავკასიაში. რუსეთის ისტორიაში მე-19 საუკუნეში სუკავკასიაში იბრძოდნენ რუსები. ხო, აი როგორც იქნა შემოიმტკიცეს რა, ჩრდილო კავკასია და ფედერაციაში შეათრიეს, მორჩა. რომ გაახურეს ამას წინა თვითონ დემოკრატია და რაღაცა ჩეჩნემა დედა უტირეს რა, მიწასთან გაასწორეს. იქ ვინაზის რუსული პოლიტიკაა და რუსული გამტარია რა ჩეჩნით რის ჩეჩნით დავიწყებული ეგ ამბავი ჩვენ ამ ხრივ ცოტა ჭირვეულობს ქართველები რა და ყველაზე ჩეჩნების მერე ოდითგანვე ყველაზე ჭირვეული ახლა ამ ეტაპზე ქართველებია რუსებისთვის ყველაფერს ცდილობენ რომ რაღაცნაირად ეს ყველა საშუალებები აამუშავეს მაგალითად ჩვენ ინტელიგენტები მოწყვიტეს და წაიყვანეს რუსეთში 1 მილიონი ახლა ამერიკაში რო იყოს ქართველი გაცილებით უკეთესია ჩვენთვის 1 მილიონი ინტელიგენტი ქართველი ინტელიგენტი და არა მოხუცების მოვლენი ხო აი ეს მოვიგებთ ჩვენ მილიონი კი არა მე მგონი 100 კაციც არ არის ძლიერი ინტელექტუალური დასაყრდნელი აი ქართული სპეციფიური ამერიკაში არიან ან მოხუცებსულიან ქალები და მოფშტენილები არიან ზოგი მოხუცებულობის მოფშტენილი და ვითომ რელიგიაში გადავადა ის წერს რაღაცა სისულელებს უფრო და უფრო პრესტიჟი ეცემა იესო ქრისტესი ბოლო დროა იდაიმხობა ის დახა გამოვიე ქრისტე მელაპარაკება ქრისტელი აი ესეთი ტიპები ჩვენ გვარცხვენენ ხო და რუსებმა ნახე ეგეთი ხალხი რუსეთიდან არ არის რუსეთში მაცხოვრებელი არც ერთი ქართული არ არის აი ესეთი ავანტყოფები ნახეთ საიდან არის რა იქიდან არის აი გავიდნენ იქა და შეეტენენ რომელიღაცა დენომინაციას ქარიზმატული მეებს და თავში აუვარდათ რა ხო და ჩვენ ინტელექტები გვჭირდება ხო დასავლეთში რომ ეს შევიტანოთ ეს ღირებულებები აბა ესე გიჟური რაღაცები რა თქვი და რუსებმა ნახეთ მომღერლები წაიყვანეს კინორეჟისორები წაიყვანეს თანამშრომლები მასთან უხდიან დღეებს რაღაცებს ბიზნესმენები წაიყვანეს ხო იქ მოხუცებს არც ერთი რუსეთის ტერიტორიაზე არც ერთი ქართველი მოხუც არ ულის დაფიქრდით რა ეგ მოხუცებს არავინ არ ულის ჩვენი ქალები საბერძნეთის მონებია იტალიის მონებია და ამერიკაში არის გაუბედურებულები ხო ზოგი კაცებს ბანს ზოგი ქალებს ბანს და ფსიქიკა გადაგვარებული აქვს აქედან ზიზღია დასავლეთის ნახე რუსებმა აი ეს ბრძოლა მოიგეს ამებს ამოიყვანათ ეს ინტელიგენტი აქ რა გადა ზღვაში წვეთი არის რამოდენიმე აი თითია ჩამოსათვლილი ამერიკაში სამედიცინოებში მაგრამ ეს რა ის თავის ვიწრო ჩარჩოებშია ხო და რუსებს ან იდეოლოგიური თვალსაზრისით ბევრი წაიყვანა მაგან მე საშუალო ისინი წაიყვანა მოქალაქეობათ მისცა ბევრმა რუსის ქალი მოიყვანა ცოლად ნახე მილიონამდე სკოლა აქ ქართული ყველა და რუსთაველის ისევ არის ქუჩა და მთელი ამბავი და ამერიკაში ახლა ბიჭო ამის და დავატარე პოლიტიკას აწარმოებს შტატები გახსენე პატარა რაღაცა და აქაც ქართულს რაღაც აი ქართული რაღაცა ინტელექტუალური რაღაცა ქუჩას დაარქვიან რუსთაველის რაღაცა დიპლომატია ხო აჯობენ რა რათა ჩვენ გული მოიგო რა ამ ქართველის არ უნდა ეთყობა ამას ესა რა ამას ქართველი არ აინტერესებს ამას აინტერესებს რუსებთან სიახლოვე და რაღაცა თუ რამე დედა უტიროთ ხო და რუსები კიდე და ადრე აინტერესებდა ქართველები ახლა ტერიტორია აინტერესებს ხო თლათ გული არ უწევს ქართველებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველები მასთან ახლოს კავშირში არიან ურთიერთობაში არიან რა პრეზიდენტს ელაპარაკებიან ჩადიან აი ბურჯანაძე ამასთანავე პირდაპირ დაუჯდა ტედატეთ ილაპარაკა პრეზიდენტთან ეგრე არც ერთ იმაში არ არის ხო ბევრი საერთოა ენა იციან რელიგია არის გადაბმული ხო ასე რომ ეს ომი აი ამ ტერიტორიაზე რუსების სასარგებლოდ მიდის ეხლა უნდათ მთლიანად გაბატონდეს ეგა და დასვას თავისი ნამესტნიკი რა აი მოადგილე საქართველოში რუსეთის აი 100%-ით მოადგილე არის აი მერყევიზის ხანესია და გადაძალვა მიდის ეგ იმიტომ რომ ქართველს მაინც ეს არის ხიბლი აქვს დასავლური ცხოვრებისა და ამით წამლავენ დასავლეთ აი ფული რაღაცები უგზავნიან ფულია რა ყველაფერი ჩაცმა დახურვა სგულაობა იქით თავრობის და ამით არიან მოხიბლულები ამიტომ რუსები რომ ჩაიგდებენ მაგ ტერიტორიას თავის მოადგილეს დასვამენ და დამთავრდება რა ყველაფერი აი ეს ერთგულს დასვამენ ყველანაირად ესე იგი შეამოწმებენ მამასობაში ხალხი არის ქვეყანა არის რუსეთში ქვეყანა ქართველებია კაცო ხო გეუბნები არცად იმდენი ქართველი არის რამდენიც რუსეთში სულ მცირეს ვიძახი 800,000 ქართველია და ერთ ციფრი კიდე შეიძლება მეტი იყოს მთელი რუსეთის ტერიტორია შეიძლება ბევრი იყოს მე ხალ მოსკოვზე მაქვს ისა მოსკოვში ქართველები ბევრი არიან ბიზნეს წარმატებულები არიან ფული აქვს საერთოდ ბინები აქვს მოდიან საქართველოში ხო არც იხედებიან დასავლეთისკენ და ამ ამერიკამ შემოყარა გაუბედურებული ხალხი მოხუცების მოსავლად და ისეც რუსებს უვლიან. ნამეტანია ესეც ხო?
ეს ახლა ინტელიგენტები წამოგეყვანა შედალოცილო რაღაცა გზა გაუხსენი ხო? არც ერთი ინტელიგენტი ჩვენთან ამერიკის დასავლური იმაში არ მუშაობს არა. ოპერის ხალხი მყავიან და მღერიან, ეგ სხვა რამეა. ისინი მაინც დასავლეთს აგინებენ. და მთლიანად მაინც რუსების სასარგებლოდ მუშაობენ. ხო, იგივე ისაკაცები, აი ვინც დაბყავის რა, იქ ვიღაცა, ახლა ის არ აკყავს მომხმარებელი, ამ ოპერის მომხმარებელი კი არა, ჭამის ის არ არის მეგობრებო, იქა დასაკმაყოფილების საშუალება ადამიანს. ოპერაში დაჯდება ვიღაცა და რამდენჯერ უნდა იპყავლო, ხო? ამ ხრივ გადაიყარა ეს ხალხი მომღერლები და ძალიან იაფად მყავიან გარკვეული წერისთვის, ხო? და საქართველოსთვის არაფერს არ აკეთებენ, ყველა არის რომ საქართველოსთვის მღერი. ას მღერი ხარ ოპერით რამეს ამიშენებს საქართველოში. შენ თავს ხედავ მატან, ნუ გვატყუებენ. ხო, ყველა თავის ტყავის გადასარჩენად გავიდა და ლოზუნგები საქართველო და ქართველები ჩამოდი აქ მყავლე. რასაც მოგცემენ. მაშინ მიტყვი რომ საქართველოსთვის ხარ. და იტალიური იმებს მღერი ხარ და თელ რაღაცა სოფლიო ევროპულ რაღაცებს მე რაში მადგება იგა. მაგრამ ჩვენი ქართული ცნობიერება ისეა მოწამლული. რომ აგონია თუ რამე ქართველებს სახელი გააქვთ. იმას კი არ აჩვენებენ, რამდენი ქურდია დაჭერილი. ახლა ხო არის ვიდეო დადებული, თურქებმა დაიჭირეს ქურდები ექვე ქართველები. დაადეს წიხლი წააწვინეს და სამარცხინოთ იყვნენ რა. საქურდავად რო შედიან მან და რუსეთში თუ არის ვინმე ისეთი კანონიერი ისენი ხალხი ყავთ აი მენტალიტეტიდან და არა ესეთი მაღაზიიდან არავინ არაფერს არ იპარავს, თორე დაიჭერდნენ რუსები და გვაჩვენებდნენ. თუ ქურდობს ქართველები დღეს სულ საზღვარგარეთ ქურდობენ. ესე იგი ნახე რა ხალხი გარეკეს საზღვარგარეთ. რუსებმა კიდე სხვა ხალხი წაიყვანა. ასე ესეც პოლიტიკაა გარკვეული გაგებით ხო და ეხლა ეს არეულობა არ მოწონს ამდენი ხანი წესრიგი როა მანდა რა. ივანიშვილმა რაღაცა მაინც ისე იმას რომ აი არაფერი არ მოხდეს და რაღაცა და ეთყობა არ მოწონს ეს რუსებს რა. და ქოთქოთის ვარიანტი უნდა და ეხლა ყველაზე კაი საქოთქოთო სააკაშვილია. შეიძლება ამას უთხრეს კიდევაც ეგ ისე მოიქეცი რომ იქნებ ჩამოგათრიონ იქა შეგიყვანო და ჩვენ გარედან ავტეხავთ თელ ამბავს. აბა ისე ეხლა მაგი ვის რა შეინტერესებს თუ იმ ტერიტორიაზე არ შევიდა. მაგ ტერიტორიაზე შესვლის შედეგად და მით უმეტეს თუ დაიჭერებენ, ამას უკვე იმის იარლიკი ექნება რა. მწვალებელი და რაღაცა მოწამის ისე დაადებენ და დასავლეთიც ავაპარაკდება და ატყდება თელი ამბავი. დაიძაბება სიტუაცია თან მიშისტების ესე გააკეთეს ადრე გამსახურდიას დროს. და ვინ მოიგო? რუსებმა მოიგო. აი ეს თეორიაში არის, ნახოთ რა იქნება. აბა რას დაწანწალებს ეს კაცი? კარგი რა, უკვე 50 წლის ახარ გადი რა პენსიაში დაწყმარი ცხოვრება დაიწყე, რამე წაიგითხე რა მომემზადე. აი რა ღორი ხო არ არის, თუ ფული საჭმელის ფული გაქვს, ყველაფერი გაქვს, ეგ შეერი არ მოხდება. ოჯახი ყავს ნორმალური, შვილები აქვს, გაზრდილი, ყველაფერი. რას დაწანწალობს რა უნდა? ხო ან თუ მარტო ეგ ინდივიდუალურად აკეთებს, ამას გიჟი ყოფილა. ხო, რაც ნაკლებს ავარაუდო, მაგას იყენებს ვიღაცა. ის კი არ ჩანს. ხო, არ ჩანს ემპირიაში გამოჩნდება მე. ასევე თეოლოგიურად ვინ იყენებს ეს ვიცით, მაგრამ ეს გულშემატკივრებელია ხალხისთვის ეს ტერმინები, სატანა რამ ეს ვეკავგებარია. ხო, ამიტომ მე კი ვიგულისხმებ ამას, მაგრამ ვიტყვი ემპირიული იმიდან. სექტანტური ლექსიკონი არ არის სწორი, ხო? ადამიანს არ ესმის სექტანტური ლექსიკონი და გიჟებონები მაგას და ამიტომ არის რომ ქრისტეს სახელის შეურაცხყოფა არ შეიძლება ესეთი მეთოდებით, იცი, რაღაცა დამესიზმა, დამელაპარაკა, ესე მითხრა ხანძრები იქნება, აი ხანძრებით, აი ეს ბიჩიკაშვილი რო აკეთებს. ეს არ არის სწორი, ეს ერთი იტყვება. 1000%-ით არის რომ იესო ქრისტე ამას არასდროს არ დაელაპარაკება ამ ვითარებაში. ამას შეხვდები რო გარდაიცვლება და სიკასაც გააძრებს. დაელაპარაკა არა ისე ტოროლა კიდე რა, დაელაპარაკა სულში. ეს ტერმინები აქვს, სექტანტური ტერმინებია ეს რო იცოდეთ. ქარიზმატიურ იმაში ორგანიზაციებში რო შეხვდათ, აი ამ ტერმინებით არის საუბარი. აი დაო, ძმაო, აი მეს ვნახე. ეს არის წარმოსახვები, არის დასიზმება, როგორ არ არის კაცო, მაგრამ შენ რა იცი რომ იესო დაგისიზმა. იესო იქნებს სხვა რაღაცა, ამიტომ რომ შენი ფსიქიკა ამისთვის მომზადებულია და სატანა დაგასიზმებს ამას, ხო? ეს სხილვები, სიზმრები და მე რა დაგავალდა? აპოკალიფსის დამატება? ახლა დასრულდა ყველაფერი. ასე რომ რაც დაიწერა ის შეასრულე. სიზმრები და რაღაცები გამორიცხე ახლა. და სულში ნახე, ეს არის ლექსიკონი და ყველა გაერთიანებს ხო თავისი ვოკაბულარი აქვს. ყველა ორგანიზაცია თავისი ლექსიკონით ოპერირებს. და ქარიზმატებში ეს არის, აი ენებზე ლაპარაკო, მე ენებზე ვლაპარაკობ. თუ არა თქვი ესე, სულ და გიპნოზი უნდა იკეთო. მე ხილვები გააქვს. სხვათა შორის მართლმადიდებლური იმაშიც არის, გარკვეული სამღვდელოება და რომელიღაცა ეპარქიები იქნება თუ რაღაცა ეს ეკლესიები, სადაც გაქანებას აძლევენ, მაგრამ სიზმრები. ხო, სულ აი მეს და მეს სიზმა, ეს ანგელოზი, ეს ანგელო და შიოლაშვილი ცხოიძახ, აი ჩვენ და აქ უნდა აშენდეს ესა.
ეს ყველაფერი არაბიბლიური, არაქრისტიანულია, სატანურია. სიზმარი ახლა რაზედაც დიდხანს იქნები მედიტირებ ჩაყვება სიზმარი. ხატს რო უყურებ დღე და ღამე. რომელიღაც იმაში ან რაღაცა უნდა დაგესიზმოს. და დაარქვი ამას ხო იესომ სულში და რა გითხრა მე რა. ხო ესენი ჩვენ არ ცხრენენ მაგას გამიგეთ. ხო და ასეთი ხალხი არის გადაყრილი ქართველები დასავლეთში და რუსებთან ასეთი გიჟები არ არიან. რუსებმა წაიყვანა ყველა. ძველი კაგებეშნიკები წაიყვანა. ხო, ძველი პარტიული მუშაკები, ვინც ხელოვნებაში იყო, ვინც ღეროდა და რაღაცა სტრუქტურებში გაუშვა. ფულს აშოუნებს ქართველებს ხო, ვინც კი გამდიდა ყველა რუსეთთან შემოვიდა და ხო, მილიარდელები ვინც აქვს ყველა ბენდუკიძე, ვასაძე, ბიძინა, პატარკაციშვილი და კიდე რამდენია კიდე ერთი ორი რამე და ეს ყველა რუსეთთან არის. არც ერთ არ არის დასავლეთიდან. და რანაირად გაატარენ ეგეთ დასავლეთის ინტერესებს. ვინც გაგამდიდა იმის ინტერესები უნდა გააკეთო ეგა და ეგ ხალხი ყავს რუსეთს. ამიტომ ეხლა არის საჭირო არევა რომ რაღაც ამ მოღურე იმაში უცებ ლაც და ეს მომრიგებელი მოსამართლეის როლში მოვლენ, იმიტომ რომ სხვა ვერ გაბედავს ვერავინ და არყნებს მე თავის კაცს და ის თავის კაცი იქნება და იქნება სულ. ხო იყო ედიკა იყო და იყო რა. სანამ SSR იქნებოდა, ედიკა სულ იქნებოდა. SSR და ინგრა მაინც კარგხანს 10 წელი რუსებმა ეგ მაინც დამესტნდა. როგორც კი ეს მოუფშვიტინა და ედიკამაც ცოტა წაიცეკვა განდაგანა, აი მე უთხრეს გადადიო. ხო, იმიტომ რომ ამან უკვე იქით დაიწყო დასავლეთი და მე დასავლეთი გახდა ეგეც. მაგან განაპირობა ეგა და სააკაშვილსაც ეგ მოვიდა რა, რაღაცა შეცდა, არის რაღაცა ესეთი რაღაცები, ხო, რაღაც ხიბლია. ამიტომ ახლა შეიძლება გონსაც მოეგოს ეგა და მთელი რიგი რაღაცებია. გვეტყვიან სიმართლეს ჩვენ, სულ ყველა რაც ოფიციალურ არხებით ვრცელდება, განსაკუთრებით პოლიტიკურ სფეროში, ყველაფერი ტყუილია. არ შეიძლება პოლიტიკოსი სიმართლეს ლაპარაკობდეს. ან საგარეო დონეზე, ან საშინაო დონეზე, ეს არ შეიძლება. ეს წესია დაწერილი. და დიდი ხანია ეს დევს ესე. პოლიტიკოსი რომელიც პირდაპირ ამის ილაპარაკებს, ის ბრიყვია. ასეთი ბრიყვები ქართველები არიან. რაც გულში ლაპარაკობენ, რუსების გინება, ფეკალურ სიტყვებს გამოგიგზავნენ და ამიტომ არ დაყავიროწურებათ. ამას ახლა ინგლისური დიპლომატია და რუსებიც კი თავს იკავებენ. ხო, და რაც ჩაფიქრებული აქვს, იმას არასოდეს არ იძახიან. იძახიან ამის აპირისპიროს, ქართველები გვიყვარს, ქართველები გვინდა. აი აჭარაც იცი, არ ეს ტერიტორიას ვაღიარებს. ხო, აი დამელაპარაკეთ, აი არ მიძახი. ეს ყველაფერი ტყუილი. ყველაფერი ტყუილია. ნამდვილი რა აქვს, ნამდვილი. ჩაფიქრებული. საქმიდან უნდა ავიღოთ და ნაყოფებიდან ეგ არის სწორი თორე ახლა შენ ისე გამოდიხარი პუტინმა ის გითხრა და მოგუსმენს რომ აი ნახე იძახის მამელაპარ ას ლაპარაკობთ რა აგის გეგმა ეგ არ არის. ასე რომ დიდი უპირატესობა აქვს იმას ბევრი ხალხი ყავს პუტინს და უკეთესი ხალხი ყავს ინტელექტუალები მოაგროვა. ამებმა უკანალის მრეც ქართველი ქალები მოაგროვეს ამ დასავლეთელმა და ამებს და თავში არაფერი არ უყრიათ და ენაც ვერ ისწავლა ვერამი ხო და იყო რა განათლება მაგარი რამე არის. დასავლეთში ახლა აი ერთი 200,000 ქართველი განათლებული ჩვენ ქვეყანას მაგრა წაადგებოდა რა. ისეთი არა მაისაშვილები და ესენი ეგენს არ ნამდვილი რა აი როგორ თვისებრივად გამოიცვალა ეს ხალხი და უკეთესი ქართული სახელმწიფოს აი ცნობიერების ისენი არიან ამშენებლები. აი ამ ქართველებზე ვილაპარაკობ. აი ჯერ არ ჩანს. ხო, ყველა დასავლეთში ვინც არის ან სექტანტობს რაღაცა ტოლუთ ვიღაცა პარალელურად თან არალებად მოხუც სულის და თან ერთობა და დაჯდა და ბოლო დროა იცოდათ რომ ცხოვრობს უნდა რომ ქვეყანა დაიქცეს. რა ბოლო შე რა იცი ბოლო დროა რა დრო არის გესმის ციტატებს მე წაიკითხე დაწერენ ციტატებს რაც მე ციტატები აქ თავიდან ბოლომდე აზროვნება მაჩვენე შენი ამერიკაში რო ცხოვრობ იცი რა არის ამერიკა რატო ხარ მან და ერთობა ესეთი ხალხი ამასე და ნახეთ ესენ ნახევრად გიჟები არიან. იქით ქურდები გადაყარეს იტალია, ესპანეთის, საბერძნეთის, ქურდებით გაიწო კაცო. რაღამ რუსეთში წადი საქურდავად, რაღამა საბერძნეთში მიდიხარ კაცო. ცირცხვილია, იმიტომ რომ მაგ ქვეყანას ჩვენ კარგად წარმოვდგინოთ, თავი აცლები ჯობია ინტელიგენტები ჩავიდეს საბერძნეთში. ბერძნული ისწავლონ, რაღაცა დაარსონ. და ბერძნული კულტურა ქართულთან დაახლოვონ. ეს უფრო მაგარი არ არის. და მე ავტომატურად ევროინტეგრაციაში მოხვდებით. აღარ ქურდებით რა ევროინტეგრაციაში უნდა გავიდეთ და რაღაცა დამლაგებლებითა და რაღაცა გერონტო ბებისიტერებით რა დასავლეთში უნდა გავიდეთ ზიზღია ყველა ამ ხალხს დასავლეთის ხო სამაგოდ რუსების ქებადიდება როა ყველა რუსიკა რატო კარგად არიან იქა წახალისებულები არიან ფული იშოვეს მაგრად ცხოვრობენ არაკლიათ არაფერი მოქალაქეებიც არიან შეხვედრებსაც ესწრებიან აი ისინი ნახეთ რას იწახიან ისინი რუსებს აქებენ და ადიდებენ
ზოგი იმ ხალხით რუსების და ქებადიდება მოდის საქართველოში, ამ უკანალის მრეცხველი ხალხით დასავლეთის გინება და ქურდების. ესე არ არის? აი ეს ომი როგორ წააგო დასავლეთმა? რა შეყარე ეს ხარახურა ხალხი შედალოცვილო, რა უბედურება ესა, ვის უხსნი ავიზებს, რა ადგინდა, დაუკეტე ვაფშე რა. აკეტე მაშინ ესე და აიყვანე ადამიანები შეუწყე ხელი განათლებას, სწავლა, ცოტა მაგაშიც დახარჯე რა და წარმოიდგინე აი ეს კულტურა შევიდეს და თვისებრივად ქართული ცნობიერება ამაღლდეს და ესეთი ამაღლებული ქართული ცნობიერება უკვე ჩვენ ქვეყნისთვის უფრო პროგრესულია და ძალიან კარგი. ეხლა რა ვართ რომ ჩვენ ვერ გაიგებ რა რასაც ვეთ. იქით რუსეთში გადაყრილი ინტელიგენტები და ხარახურა ხალხი საკურდავად დასავლეთში გაშვებული. და როდის შეწყდები ეგ დაიჭირეს ისა საბერძნეთთან აგდებენ, ისრაელთან აგდებენ ხალხს და გინებით, სულ გინებით მოდიან. რა არის დასავლეთი? ეს ხო აწყობს, ვის აწყობს? ზიზღი შეუტანა იმ ვიღაცამ. დებილს კი არ ქონდა ის რომ ტვინი გაანძრიო. მაგას ტვინი არა აქვს და აი დაიჯერა რა ინფორმაცია რომ აი ქართველებს ეგ აწვალებენ და ოხ ისრაელის დედა ცვათირე. სულ მალე გამოვა რუსების დროშით. გაგზელდეს ეგრე. აი თურქეთში დაიჭირეს ის იმის ზღით შევა. მერე კიდე იჭერენ ხო ესპანეთში. ესეც ცნობები ხო ლაგდება მანდ. და მან ყოფი ქართველებს რომელსაც თვითონ ევროპელების ის ქონათ გინება წავა და რუსეთიდან არც ერთი ის არ არის ცნობა რომ რუსებმა დაიჭირა ქურდობაზე ქართველი და თავი გააძრო. აი ბოლო 20 წელია თქვენ გინახიათ რომ რუსები ქართველებს იჭერენ ქურდობისთვის. არ ქურდობენ იქ. რაღამ დასავლეთის ემას მეიშუქებს სულ რომ რატომღაც სულ ქართველი მამაძაღლები სულ დასავლეთში არის ქურდობენ და თან ინფორმაციებს დებენ რომ როგორ აწვალებენ ქართველებს, არც იმას აძლევენ, არც ამას ციხეშიც ესე ექცევიან. აი ამ ბოლო დროს ვექ წავიდა. ეგ მუშაობა იდეოლოგიური მუშაობაა ეს ცნობიერად ხდება, არაცნობიერად ეგ სხვა საკითხია. ფაქტი კი რასაც ხედავთ ეგ არის. საშინელი ანტიდასავლური განწყობა თესავენ. და ამ ფრონტზე რუსებმა მოიგეს. დასავლეთმა აგებს ამ ბრძოლას ახლა. იარაღით ხო ვერ შეხვალა რა. შენ ამას სხვანაირად უნდა დაუპირისპირო. ბოლო რა უნდოდა ახლა რუსებს, აი რუსებს როგორ წავართოთ საქართველოს რა უნდოდა ამას ამერიკას თუ უნდა. მიეცი აი თავისუფალი მიმოსვლა, თავისუფალი ამერიკასთან დაყრდნობა, თურქეთთან კი არა. მიეცი რა ეგ არა. ნელ-ნელა წამოვა ეს ინტელიგენტიც ისა ნახავს, შეისწავლის. გაუშვი რა, გახსენი რა, რა გეშინიათ. ეს ხო არა ვარ 300 მილიონი რო ავაწიოყოთ ახლა. მანდ ისეთი ის დადეს რიგები დგას მანდა და ფულებს აგროვებს ვის მისცემენ ვიზას და ემათხოვრებიან. ეს არანაირ აი ეს პოლიტიკა სწორი არ არის. როგორ თუ ჩვენი პარტნიორი ხარ, ვის აი მე რა გამკვირებია საქართველოს პოლიტიკური მე ისტაბლიშმენტის აიც რა მიკვირს. პარტნიორად თule ამერიკას და ვიზა რატოა? თურქეთი პარტნიორი არ არის და ვიზა თავისუფალი მიმოსვლა არის. ხო ისა სტრატეგიული ვინ არის ამერიკა ხო? მე რატომ აწვალებს რომ ჩემ მოსახლეობას რატო აწვალებ? გახსენე რა უბიძოი. მე ამას ხო უბიძო აქვს. ამერიკელი თავისუფლად შემოდის. არაფერი პრობლემა არა აქვს. რამდენი დღეც უნდა, რამდენი წელიც რაც უნდა იუყიდოს. შენს უნდა მოთხოვო იმას რა. რატო არა თხოვ? ესე იგი რაღაცაშია საქმე რა. თუ ხარ ჩემი პარტნიორი, ჩემი კარები ღია შენთვის, შენი კარები ღია უნდა იყოს ჩემთვის. შენი კარებისთვის ვიზა რომ მჭირდება ეს სწორია? არანაირად სწორი არ არის. ეს უპატუცემულობაა. ეს ერთ-ერთი მიზეზიც ეგეც არის, ხო? აი ამ ანტიდასავლური განწყობისა. აი სამათხოვროდ კიდე ვიზა ლიბერალიზაცია, ეგ ახლა ვიზა ლიბერალიზაცია იმ ხალხს აძლევს, რომელსაც არც ფული აქვს, არაფერი აქვს, სად აიარონ. წავლენ მოიპარავენ. აი ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად წავიდა ხალხი და ქურდობს მაღაზიებში. აბა როგორ აღმოჩნდნენ იქ დანიაში და იმაში ის ტიპები. ისევ ქურდობა წავიდა. აბა რა უნდა გააკეთოს ახალგაზრდა იქა? ენა იცის, ლიტერატურა ისმის, ლაფატკას დაიჭერს ხელში თუ რა. აი რა უნდა გააკეთოს ქართულად დასავლეთში ამიხსენით, ნუ. სოფლიდან გაყალმა ხალხმა. აი მოწესრიგო რა უნდა გააკეთოს? უნდა იქურდო. შეხვალ მაღაზიაში გამოიტან რაღაცას. მაღაზიები ქვეყანაა. აბა რა უნდა გააკეთოს? ხლა იქ რა სამუშაოზე გელოდებიან, ტვინი გააკ, ენა იცი. ევროპული შეხვალ გადახედეთ ვინ მიდის? ძირითადად ვიზა ლიბერალიზაციის ზრიგში ჩადგა საშუალოზე დაბალი მდგომი ხალხი. აი არაფერი რო არიციან. იმიტომ რომ ვიზა არ ჭირდებათ ზემოთ ეშელონებს. დიპლომატიური პასპორტები და გადამოდიას ვინც მუშაობს, არავის არ ჭირდება ვიზა. არავის არ ჭირდება ვიზა ლიბერალიზაცია. მოდიოდენ ყოველთვის. სოფლელებისთვის გააკეთეს ეგ არა. გადის ტიპი არც ენა იცი, არაფერი არ იცი, სადნა იმუშაო. ქართულენიც სადნა იმუშაო ხლა გერმანიაში და მითხარით აი პოლონეთში ხო. ყველაფერს ხო რაღაც თავის წესები აქვს კაცო. ეს როგორ არის ინსტინქტებზე როგორ შეიძლება წახვიდე. ინსტინქტები კი რას აკეთებს? შეიყვანს მაღაზიაში მოგაპარნებს რაღაცას. იცი რა ერთხელ თვას დახუჭავენ, გათამამდები.
მე სახლებს დაეცემი და სახლებს გაქურდავ და ხო გაქურდეს გერმანიაში ვიღაცა ხალი და მიაკლეს კიდევაც სიფათ. რაღაცა ერთი 6000-იანი თუ 10000-იანი საათის გულისთვის შეიძლება მოხუცი ხალი მოკლა. მოგვეჭრა თავი ხო? რატო უშვებენ ამას? შეგნებულად არ არის. ჩვენ მთავრობ მე გავიცის. და აქ ამ ბრძოლაში ხო ეს ბრძოლა ეგეც იდეოლოგიური ბრძოლაა. გაღლეტილი კაცი გაუშვი ევროპაში რომელი ტურისტი ის არის ახლა? აი რომელი ტურისტია? რა დაათვალიერე ახლა აი უხედავთ ქურდებია ქურდები რა აი საბერძნეთის კულტურას ეზიარა ახლა ეს ქართველები რომ დაიჭირეს? აკროპოლისით დაინტერესდნენ, სოკრატესა და პლატონის ეპოქით დაინტერესდნენ თუ რა ეს განწყობით შევიდნენ, რა სულიერი აღფრთოვანება რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და შემოქმედებითი დაიწყონ მუშაობა. წავიდნენ საქურდავად რა. ამიტომ ეს ხალხი ცუდ საქმეს აკეთებს და დაიჯებიან ეგენ. ესეთი ხალხიც იყო ადრე ეკლესიის ისტორიაში, ეს არახალია ძველია. ამიტომ სიყვარულის ბიბლია არის სიყვარული, ღმერთის სიყვარული, ნამდვილი არის, აი რას თქვენ თქვით. აი სვეგ არის რა, რამდენჯერ არის სიტყვა სიმფონიაში სიყვარული. რამდენჯერ არის ნახსენები ეგა. და მუქარის ღმერთი კი არ არის ეგა, დიქტატორი კი არ არის იმ გაგებით რომ სიკაკა ადამიანი ბევრს იმსახურებს, მაგრამ აბა ისაია გადახედეთ ისაია რას იწახის. ვისი ღმერთი ესა? მე-40 თავიდან იწყება ისაიას 26 თავი, ხო იცით ისაია 66 წიგნია და ორ ნაწილად იყოფა. პირველი 39 თავი და მე 40 66 თავი. 40-დან უკვე სულ ნუგეში და სულ სიყვარული არის. მანამდე მიუთითებს თუ აი ასე გააგრძელებთ გზას, ეს მოგივათ. ეს მუქარა კი არ არის. თუ ასე ივლი, აი ეს გელოდება. მე კიდე მიუხედავად ამისაო, მომავალში მე აი მას გპირდებით სიყვარულს. და ერთ-ერთი საინტერესო ის არის თავი. აი წაიგითხეთ ისაიას ეგ მე-40 თავიდან. აი მაგალითად მე-40 თავის მაგალითად აიღეთ 26 მუხლიდან წაიგითხეთ რა საინტერესო თავები. ერთ-ერთი საინტერესო წინასწარმეტყვი. აი მანდ არის სიყვარული რა. საერთოდ თელი ბიბლია სიყვარულია. ვინც ამას ვერ წაიგითხავს, იმას თავში რეიკა უტევს. იმან არის ის კითხვა რა. ის ბოღმიანია თვითონ. და სხვებსაც ბოღმავს. იმას უნდა ქვეყანა დაიქცეს. თვითონ რო ცუდად არის რა უნდა. ხო გესმით რა, რატო უნდა ყველას ქვეყნის დაქცევა? თვითონ ვერ აწყო ცხოვრება, გაუბედურებულია და ხერიცი რა, გაუხარდება რომ ეხლა ქვეყანა დაიქცევა. ირემიასავით ტირელს კი არ დაიწყებს ეს ბიჭიკაშვილი. როტიროდეს კიდე სხვა არის. რომ აი ამას უყურებდეს. ეს გამოდის და თვითონ უკვე გადარჩენილია რა. შეხედეთ ირემიას რა სიყვარული აქვს რა. ისაიას რა სიყვარული აქვს პირველ რიგში. მე ორი ძირითადად რა არის მთავარი ეცნება ბიბლიაში ქრისტესი უბნებიან. მოყავს ციტატა და მოყავს მეორე ჯულის მე-6 თავიდან, მე-6 თავში არის მეორე ჯულის კანონი, მე-4 მე-5 მე-6 მოყავს. აი მანდიდან მოყავს ერთი და მეორე მოყავს კიდე ლევიტელებიდან. რა არის მთავარი? აი გიყვარდეს ღმერთი შენი. გულით, გონებით, სულით, მთელი ძალით. ნახეთ, მთელი ძალით. აი ნახევრად არა 10%, 5%-ით. ეს არის პირველი მცნება. მე ამაზე მოყვასი შენი. მოყვასი. აი ამ ორზე არის მთელი ბიბლიაო. სიყვარულზეა. ღმერთის და ადამიანის. ღმერთის ადამიანის მიმართ, ადამიანის ღმერთის და ადამიანისა, როგორც ღმერთის ისე ადამიანის. თუ ღმერთი არ გიყვარს, ადამიანს არ გიყვარს. და ღმერთის გარეშე ადამიანის სიყვარულის სულთა ინსტინქტური ემოციაა და მაგას სხვა სიტყვი ქვია ბიბლიაში. ამიტომ ეს ხომ სექტის მსხვერპლი არის და უცოდინარი ხალხი დადის სხვათა შორის სექტაში, ციოლის. რო ეზარებათ. აიღე წიგნი გამოიკვლიე კაცო, ღმერთი თუ გიყვარს, მთელი ენერგიით და ძალით უნდა გიყვარდეს. და ენერგიას არ შეიმეცნო. ხო, მთელი რიგი რაღაცეები ხო, დამატებითი ემეებით. საბედნიეროდ ღმერთმა ამუშავა ხალხი და დაგვიდო კაცო. დაგვიდო ყველა ენაზე თარგმანი არის, ლექსიკონები არის, რა ვიცი, ენციკლოპედიებია ბიბლიის, ყველაფერი, აი ყველაფერი რო ბიბლიაში არის, დიდი ბიბლიური ლექსიკონი არის, ენციკლოპედია. ყველა ასოზე გაწყობილი. აი არავის ეგარ უნდა და ბოლო დაიხოცება და გუში დამილაპარაკა ღმერთი და ხანძარი გაჩნდა საქართველოს ხანძარი კახეთში და მაგას გეტყოდა ღმერთი. არავის ღმერთი არ ეცხადება. დამთავრდა ეგა. რო გარდავიცვლებით მე კი წავდგებით. მანამდე არც იფიქროთ რა ღმერთის გამორიცხული ეგა. იცით რატომ? აგერდებს ღმერთი გამოცხადებული ბიბლიის სახით. მორჩა. დაამთავრა მაგან. თუ ეს არ გჯერა, ეს უთხრა სწორედ ლუკა მახარებელის ადგილები გვახსოვს ჩვენ და გაგახსენებთ. ხო ლაზარე და მდიდარი. ახსოვთ რა დღეშია მდიდარი? რეუნება ღმერთი იქ სიზმარში დაველაპარაკებ მე მაგათ. გავუშვიო რა ლაზარე იქაო, ჩემები არ მომიდესო. რას პასუხობს ღმერთი? მათ აქვთ მოსე და წინასწარმეტყველები. თუ იმათი არ ჯერათ,
არც ეს ლაზარის გაგზავნით არ მე. სიზმრით რატო? თუ ბიბლიაში არ გძერა რა წერია, სიზმრში რატო დაგელაპარაკება იესო ქრისტე? შენ თუ ჩემი სიტყვის არ გჯერა ბიბლიით, რატო მოვიდე შენთან და დაგელაპარაკო? ვისაც მაგრა უყვარს კი, იმასთანაც კი არ მიდის. იმიტომ რომ რწმენაში უნდა დატოვოს. დაამთავრდა გამოცხადებები ხალხში. დაამთავრდა ბოლო ის რო წავიდა, აი ბოლო მოციქული. მიმდევრებს აღარ ეცხადებოდათ, ეგ სულ ყველაფერი აი შემოტანილია სატანის მიერ. რო დანერგეს ბერობა, მონაზნობა, იქ მე რო გითხარით ანტონი, მე გითხარით ეგ მესვეტე რეებს აკეთებს, აი რა ეებს აკეთებს, ნუ. გადაირევთ, მოუშვინა ხალხმა ეს რელიგიური შიზოფრენია. ხმაც ეგ არ უნდა. ხმაც სხვა რაღაცა უნდა. ერთმანეთი სიყვარული უნდა და არა ტყეში გასვლა და შენი სხეული აწამოდა რაღაცაებები, არ დაიბანო და ყარდე მე რომ მიდიოდა ხალხი ერთ-ერთი განდეგილი იყო, ყარდა არ იბანდა. აი სულ იმდენად ქონდა ხალხი გარბოდა. რა არის ეს? რა უბედურებაა ხო? აი როგორ დამახინჯდა ყველაფერი. ამიტომ არის კარგი ეკლესიის ისტორია, რა გაიარა ეკლესია, რა სწავლობს ეკლესიის ისტორიცი? ესე იგი ყალბი და ნამდვილი ურთიერთობა ღმერთთან. აი ეს არის მოკლედ ეკლესიის ისტორია. აი რატო შევისწავლე და გადავხედე რა იყო სწორი, როგორ იყო და მე ყველა ამოდის ბიბლიიდან. ვინ ამახინჯებს ამას? როგორ ხდება მამის დამახინჯება? როგორ იყენებს ყველა პოლიტიკაში? როგორ იყენებს თავის ძალაუფლების გავრცელებაში? აი ეს ყველაფერი. ასე რომ გამოცხადება რო შეწყდა, მე წავიდა ეს ილუზიები. სანამ გამოცხადება იყო იქ ხო იცით? სხვათა შორის. საქმე მოციქულთაში ხო წერია ეუნება, ხო? სკევას ვაჟიშვილები გახსოვთ, შვილები. ხო, სადან მე პავლეც ვიცი, ქრისტეც ვიცი, მაგრამ შენ ვინახარო და გადმოაბრუნებს და გახეთქავს ცემაში. ხვდებით, მაშინაც იყო ესეთი მოჩვენებითი ისენი რო ქონდათ რაღაცა ეგზალტირებული ტიპები რო იყვნენ. ფსიქიკას ჩვენსაც ეს შეუძლია ექსტაზში შესვლა და ეგზალტირება და ხილვები დაგეწყება, ბოდვები. ეგ შეუძლია და ამის რეალობა და გამოცხადება სატანის არის. გამოცხადება ღმერთში არის ძალიან რეალური. ბიბლიაში ვისაც ეცხადება ღმერთი, ეს არის ისეთი რეალობა, აი რო სინამდვილეშია, ესე იგი, დრო განაფანტაზიებშია. აი გამოცხადება არის, მაგალითად, აი თქვენ ჩემს მიმართ ხართ გამოცხადებული. რეალობა მელაპარაკები და იმიტომ. ცხადი ეს, სიტყვა გამოცხადე ცხადი. არ არის ეს მოგონება ფანტაზია, რეალურ სივრციდან, რეალურ ისტორიულ კონკრეტულ მდგომარეობაში მყოფი პიროვნება მელაპარაკება. აი, ასე იყო ღმერთის გამოცხადება მთელი ძველი აღთქმის პერიოდში. სულ ყველას არ ეცხადებოდა. თვალსაჩინოების იმით მოსეს რო დაყვებოდა, თვალსაჩინო თეოფანია ქვია მაგას. ხო, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ იხილავთ ღმერთს, ეს ისეთი არსება არის, რომ თეოფანიის სახით მოდის. მერე სახელები, რამდენი სახელებია ბიბლიაში ღმერთის ხომ? ნიშანს ნიშნავს სიტყვით ებრაული სახელი, რომელიც ნათარგმნია ჩვენთან, სახელი ნიშანს ნიშნავს. ნიშანი, თვისება და სიხალებს ბიბლიაში დიდი დატვირთვა აქვს. ესე იგი, ეცვლება ძალიან ბევრ პერსონაჟებს სახელები, იცით ალბათ აბრაამს, აბრაამად, სარას, მერე იაკობს, ისრაელად და ასე შემდეგ. ეს ხასიათს და თვისებიზე გამო როგორ იცვლება ადამიანი ღმერთთან მიმართ, სახელიც ეცვლება. ახალ აღთქმაში ვიცით ხომ? უკვე პავლე, სავლე და ასე შემდეგ. და ღმერთსაც სახელები რო აქვს, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ეს რაღაცა გაქვეებული არის. ყველაზე მთავარი სახელთა შორის ღმერთის ახასიათებელია ეს იახვე არის, იახვე. 6000 ჯერ არის ბიბლიაში 6000 რაღა 200 რაღაცა არის ეს იახვე. ეს არის დომინანტი მრავლობითში არ იხმარება. ეს სახელი არ იხმარება მრავლობითში. და თავს იმტრებდნენ ლინგვისტები. მივიდნენ იქამდე რომ ეს როგორც ბიბლიაში განმარტებული არის არსი, აი არსობა, თვითმყოფობა, ღმერთი თავის თავში არსებული და გამოვლინებული. ხო, აი ეს რაღაც აი იმათი რო არის ინფორმირებული, რო წარდგა მოსესთან ეგა. და რამდენჯერ იხმარება ეს სიტყვა შესაქმეში და რატომ ხშირად რატო იხმარება, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. მერე უამრავი სახელები კიდე, თვისებების და მიხედვით. რას მოიმოქმედებს ღმერთი, ისეთი სახელი აქვს. თუ იგი ის არის მეომარი, რაღაცა საომარ თვისებების შემცველი, ამ სახელს ატარებს. თუ როგორც ძლიერია და ამაღლებული, ის მის შესატყვის სახელია. ესე იგი ნიშანი, მახასიათებელი არის. და იეღოვა მე არც არ მინახია ენციკლოპედიებში. ეს უკვე შემდგომ დამახინჯებული ფორმა არის. იახვე კი, აი ეს არის დამახინჯებული. იახვე. და მე მოდის იქ ელ-როი, ელიც მაგარია პირველი, ელ და ელ-შადაი, ელიონ, ელ დაყვება ბიბლიას. ქართულში, თარგმანში და რუსულში ეგ აღარ არის. ორიგინალში არის. ქართულში ღმერთი და ვერ გაიგებ რა თვისებებს ატარებს ღმერთი აი ამ სიტუაციაში. როცა ორიგინალს კითხულობთ, უკვე ხვდები ეს სახელს იმიტომ ატარებს, რომ თვისება არის ასეთი. უკვე ხარში უდგას მეომარ ხალხს და ამარჯვებინებს. ელ-როიც არის, ხო გახსოვთ ელ-როი. და ბერძნებმა ეს როგორც კურიოსი თარგმნეს, მე ახალ აღთქმაშიც ღმერთის სახელები. ეს ყველაფერი არის
ლექსიკონი. ახლა რო გაიადვილა ამან ამოიღო ციტატა დაიმხობა ქვეყანა და ბოლო დრო სულ ეგ არ მესმოდა მე სექტანტებისგან. ბოლო დრო რა გიხარია? ქვეყნის დაქცევა რატო გიხარია? რა თქმა უნდა ბიბლიური ღმერთი ქრისტიანული იმაში. იგულისხმება. ბიბლიური ღმერთი არის სიყვარული. მართლაც სიყვარული. ეს რა თქვენ არგუმენტებით ვერ გაამაგრეთ, მაგრამ ეს მართლა ეგრეა და ეს ტყუილი არ არის. ეს მანუგებს შეიძლება კი არ ვიტყუებით თავს და ესე კი არა. არც ისე რომ იცი რა, არაფერი არ მოგივათ, სულ სიყვარული რო ღმერთი. სიყვარულია ღმერთი. ხო და არავინ ჯოჯოხეთში არ წავა. არა. სამართლიანიც არის. სიყვარულია სამართლიანობის გარეშე არ არსებობს. ამიტომ ყველა ერთ ტაფაში იქ ვერ აღმოჩნდება. იმას რო უყვარხარ, შენ რა გაკეთებია მისთვის? შეგიყვარს რომ იესომ და ასე უთხრა. შეიყვარეთ პირველი ცნება რომელია? ღმერთი. ებრაული სიტყვა შმა, ისრაელ, შმა, ეს ველიკი შმა არის. ეგ ესე ხანდახან არ ითარგმნებ ეს, ესე იძახიან ხომ. მისმინე, ისმინე. ისრაელი მერე. ეს არის თვისების მატარებელი ერის როგორც თვისებისა. იაკობს შეეცვალა ეგა და მე ერს დაერქვა ისრაელი. ღმერთთან მებრძოლს ნიშნავს. მებრძოლი ესეთი იმით კი არა ფიზიკური გაგებით. აი ბორენიერ, აი სულ აი ებრეთ და სულ ღმერთი მებრძოლი რო არის ღმერთი. იბრძვის აი თავის სიყვარულის ამტკიცებს, შენ ებრძვი მას, აი ესეთი იმები და სულ მუშაობ მასთან ახარ ამ გაგებით. თუ კიდე სხვა გაგებაც აქვს, ამას ღმერთის თავადი ხარ. თავად უკვე შენ თავადი, აი პირველი ეს არის მოკლედ. და როცა მეორე ჯულის კანონი შეეწება მე-6 თავის შმა ისრაელ, ნახეთ რა წერია პირველი როგორ არის. და შემოკლებული ვარიანტით მათესთან მე-22 თავში ეს იესოს შემოკლებით იძახს, მარკოზისთან მთელი ციტატა მოყავს მეორე ჯულის კანონიდან. მარკოში მე-12 თავში უნდა იყოს. მარკოში ეგ. აი ამ ადგილებზე მედიტაცია არის, რომ შენში შემოაქვს ესე იგი სიყვარული, შენ სიყვარულით ხარ გაჟღენთილი და ამას გადაგებ ახლობლებში. მე რო ამას შეიტან, თვითონიც მიხდება ადამიანი. რა ბოლო დრო არის, შენ რა იცი, ვადები და დადებული, შენი მოვალეობა სხვა რამეა. შენი მოვალეობა არის წვრთნა, გაიზარდე ღმერთში. ნაყოფებში ჩანს ესა განათლებაში ჩანს სიყვარული გააივსო შენი გული სიყვარული თუ ქვეყნის დაქცევა გიხარია რა კიღა შეცუდათ ახალ ამერიკაში ვიღაცა მოხუცთან გინდა რომ ქვეყანა დაიქცეს ასე რომ რა სიზმარი ნახე სიზმარია თუ გამომეცხადა ქრისტე დამელაპარაკა სულში სულ ეს სექტანტური ლექსიკონია ქრისტე არ ელაპარაკება არავის დაამთავრა მაგან სულ ბოლოს დაელაპარაკა იესო თავის საყვარელ მოწაფეს ხილვა ქონდა პირდაპირი სიზმარში არა დაძინებული არა კონდა ეს ხილვა და ჩააწერინა რა აგერ არის ჩვენთან ესხატოლოგიური წიგნი დათო მაგრამ მასში არის უდიდესი სიყვარული გამჟღავნებული მანდ არის რა გველოდება ყველა ღმერთის მოყვარე ადამიანს და რა ელოდება არა ღმერთის მოყვარე ადამიანებს და როდის მოხდება ეს კონკრეტულად იქ რიცხვები არ ეწერა მაგრამ სიყვარულია მანდაც და რაღამადა მაინც ის ციტატები ამოგლიჯე მთელი არეულობა რო არ მესმის ეგ რაში გჭირდება ეგა ბიბლია კიდე არ არის აპოკალიფსის ციტატები. ბიბლია არის პირველი ორი თავი. აღთქმა ედემის ბაღში. დაბადება პირველი ორი ჩემთვის ეს არის გასაღები. დანარჩენებს მე ისე ვკითხულობ უბრალოდ ცოდვა დაცემული. არა ტილით რო კითხულობ. ეს რა დავკარგეთ? ვაი რა დავკარგეთ? თაო ჩემო ბედი არ გიწერია. ეს უნდა იმღერო აპოკალიფსის მე-19 თავამდე, მე-20-მდე. მაგრამ ბიბლია პირველი ორი თავი, აი ეს არის, აი ეს. მანდ ნახავ ღმერთი ვინ არის. მე როგორ მოყვება ამ ადამიანებს, ცოდვა დაცემულ ადამიანებს. მე რატო აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, მაგალითად აბრაამს რატო თხოვს ისააკის მხედრებს, ღმერთს არც ბავშვი შეწირვა უნდა, არც ჭამა უნდა, არაფერი არ უნდა. ეს ხო ჩვენ ენაზეა დაწერილი. იმიტომ რომ აბრაამის საშიშროება იყო აბრაამის თავში გაბატონებული იყო პირველ მცნებათა ისააკის სიყვარული. დიდხანს ელოდებოდა ამას. ძალიან დიდხანს და როცა ძლიერია სიყვარული ამ მოლოდინისა, საშიშია რომ შენ ეს კერპად აქციო. ამიტომ ნახეთ ღმერთი პირდაპირ გამოცხადებით ეუბნება. თავის თავს კი არ ამოწმებს. ტესტი აბრაამმა თავის თავს კი არ ჩაუტარა. პირდაპირ ღმერთი ეუბნება. გამოდი, როგორც ადრე უთხრა, გამოდი და გაჩვენებ სად მივდივართ. არც იცი სად. წამოიყვანე შენი შვილი უკვე მოზრდილი არის 28-30 წლამდე არის. შეიძლება სავარაუდოდ 33 წელს არ გაგიკვირდეთ. ხო, წამოიყვანე ეგა, შემომწირე. აი უხმოთ მიყვება აბრაამი და ამ მთელი ამ ხანის მანძილზე, მთელი 3 დღე არა მან არსად არ არის აღწერილი შინაგანი განცდა, მედიტაციები და ინტროსპექცია, ფსიქიკური ინტროსპექცია აბრაამის არ ხდება. ეს სული წმინდის დაწერილი წიგნი და ესენი არ არის საჭირო. ხოდა რა მოხდა მან? კერძოდ ის მოხდა რომ აბრაამი ძერწმენით აკეთებს და ამ წმენას სიყვარული არის საფუძველში. პირველ ადგილზე გაბატონებული არის აბრაამის თავში ღმერთის სიყვარული. ეს არის 22 თავში განცხადებული.
ამავე დროს ამას ძალიან ძლიერი მხატვრული დატვირთვა აქვს, სიმბოლური და სახეობრივი წინასახე, რისი? იესო ქრისტე. ზუსტად ესეთი მას გადის. მამისა და ძის დამოკიდებულება აბრაამის შვილის წინასახე არის ეს აბრაამისა და ისააკისა. როგორ მორჩილად მიყვება ისააკი? მას შეუძლია კაცია, ვაჟკაცია, 2 წლის არ არის, რომ გაიქცეს. მამამისად შეიძლება შეერკინოს, მაგრამ იმ მორჩილად არ ებრძვის. თავი დადო, იმან ხელი აიღო, და უნდა შეასრულოს ეს რიტუალი და ხმა ესმის ანგელოზი გააჩერებს. გაჩერდა. აგერ ბატკანი. წინასახე. ესე იგი, ამ აქტში აბრაამი რწმენის მამად არის და უდიდესი სიყვარული აქვს ღმერთისა. აბრაამს პირველ ადგილზე გაბატონებული აქვს ღმერთის სიყვარული. როცა პირველ ადგილზე ღმერთი გაბატონდება, ყველაფერი სიკეთე გექნება. სწორი ურთიერთობა შვილთან მერე გექნება, შვილს შენთან ექნება სწორი ურთიერთობა. სასწრაფოდ წავიდა შვილის სამსაყვანად. ვერ გაიცნობ თუ თავიდან ბოლომდე ეს წიგნი კარგად არ გესმის, რა თვისებებს ატარებს ღმერთი ამა თუ იმ სიტუაციაში, ედემის ბაღში, მერე ცოდვადაცემულ ადამიანებთან, მერე ომის დროს, მერე იმაში, რა თვისებებს ატარებს? სულ ყველგან ხედავ სიყვარულს. მერე ჩამოდივართ განკაცებულში და გაგიჯებს იესო ქრისტე. არ შეიძლება ეს იდეა არ გაბატონდეს, სიყვარული იდეა, რომელიც რეალობა არის. და აი ამ სიყვარულის შედეგად, ნამდვილი სიყვარული, ქრისტეს სიყვარული, ფანტაზიები აღარ არის. შენი ლოგიკური ოპერაცია სწორად მუშაობს. აი ეს უნდა მივაქციოთ ყურადღებას. ესე იგი, გაბატონებული, ესე იგი, აბრაამი ავიღოთ. აბრაამი მორწმუნე კაცი არის, არ ვიცით რა როგორ, დაუბრუნდეთ ეს პატრიარქების ისტორიას. აბრაამი ურის ქვეყანაში, წარმართულ ქვეყანაში ოცნებობს ღმერთზე. მაგრამ არ არის ზუსტი სიტყვა. ფიქრობს. მას ესე იგი, არ აკმაყოფილებს ის რელიგიური ატმოსფერო, რომელშიც ეს იზრდება. და მისი ლოგიკური ოპერაცია ალბათ განათლებული კაცი იყო, ალბათ არ წერია, როგორ მივიდა იქამდე, რომ რასაც თაყვანს სცემდნენ თავის ქვეყანაში ეს ღმერთი არ არის. და მასში გაბატონებულია რაღაც ღმერთი არის და ნეტა ეს ღმერთი ვინ არის, როგორია? ესე იგი, რეალური ღმერთი უნდა მას, ცოცხალ ღმერთი აქვს, ჯერ გაჩნდა მის ცნობიერებაში რწმენის ეგ წარმოდგენა. არ ვიცით ეგ როგორ ხდება, მას ღმერთი აკეთებს, ხო? ფაქტია, რომ ამან გადაძალა და ის ატმოსფერო რელიგიური ამან არ მიიღო. ამის შედეგად მოხდა რეალური გამოცხადება. ესე ამას რეალური იდეა ქონდა ღმერთზე და ამის პროექცირება აუცილებელია. მოხდა კიდევაც, დაელაპარაკა ის ღმერთი. ამას არ გაუკვირდა. დაელაპარაკა ღმერთი და თავის ლოგიკურ ოპერაციაზე რეალურად უთხრა: "ადექი და წამოდი მანდ." გაყვა. სიზმრებში კი ყოფილეს. ხედავთ, აი ამ სიყვარულს, ნამდვილ სიყვარულს ღმერთის მიმართ, ეხლა შემოწმება ხდება. ღმერთი რა კიღა გამოეცხადა ამას და გამოიყვანა იქიდან, ძალიან დიდხანს მიატოვა. თუ რატომ არ არის აღწერილი? არ ვიცი რა ხდება ადამიანის სამშვიდობში, ხო? შეიძლება ეს ლოგიკურად ავიხსნათ რაღაც თეორიებით, მაგრამ თავი შევიკავოთ. ფაქტია, რომ კარგხანს აღარ გამოეცხადა, რაც დაპირდა და შევიდა ისეთი ილუზია, რომ ხო შეიძლება თქვა, ხო არ მომეჩვენა ესა? თუ არ მომეჩვენა იყო და იქნებ რაღაცა რამე მითხრა და ვერ გავიგე. ხშირად ხო ჩვენც ესე რაც უფრო გშორდებით ადამიანს, ხოც ერთხელ რაღაცა უთხარი იმას, რომ დავშორდები, მერე რა მოდის იცი, რო აღარ გამოჩნდა, იქნებ ეს მითხრა და რაღაცა იქ და უკვე თქვენი ფანტაზიებით ხდება იმ ადამიანის პორტრეტის დახატვა. სატანა ამაზე მაგრამ მუშაობს, რო იცოდეთ. ანუ ფრთხილად უნდა ვიყოთ. აბრაამმა სწორედ აი 25 წელიწადში რო მერე რო აი გამოეცხადა მერე. ბოლომდე არ ღვვა, სადაც ჩანს ღმერთის სიყვარული, ხედავთ? ესე იგი, რომ არ გამოცხადებულიყო, ის უფრო და უფრო წავიდოდა იმებში, ფანტაზიებში. გამოცხადება ნიშნავდა აგრძნობინა და სინანული. ნახე, მე ვარ, რატო არ დამელოდე? აი ამ იმას განიცდის აბრაამი მთელი ცხოვრების მანძილზე და სწორედ ამიტომ იყო ძლიერი, მერე უფრო გამყარებული იმის ჩატარება. თქვათ, ტესტი ქართულად ჩვენ იმაზე რო თქვათ, ხო, ენაზე. ნანატრის შვილი, დიდია შაშროება, რომ ეს გაბატონდეს როგორც ძალიან ესეთი ძლიერი მცნება, პირველი და ღმერთის ადგილი ამან დაიკავოს და ღმერთი კიდე დაბლად ჩამოვიდეს. ამას ღმერთი არ დაუშვებს, იმიტომ რომ იგი მოსიყვარულია. აი სად ჩანს ღმერთი როგორც საყვარელი არსება. ბიბლიდან სწორედ ეს უნდა ამოვიღოთ. ჩემთვის რომ კითხულობდი ამას, მე რომ მითხრათ, სად არის ღმერთის სიყვარული, ყველა ადგილს გიპოვით. და ამით მიუდგები ადამიანს, რომ ვაშინებენ სექტები და ვიღაცები და ცალკე მართლმადიდებლობა, ცალკე ისა ჯოჯო, თან კიდე ღმერთი მაგათ არ აწამს, თვითონ მღვდლები არიან მაგათ როლში უკვე. და ქოქოლასაც რო დაგაყრიან. აბრაამი მართლაც უკვე ისეთ პერიოდში, ისააკის გაჩენის მერე ღმერთი აღარ გამოცხადებია ამას. დიდი იყო შანსი, დაახლოებით ალბათ ეს იქნებოდა 20-30 წელი. ხო, წმენაში კი აბრაამი
მაგრამ გამოცხადება ის არის ინსტრუქცია უნდა მოგცეს. ღუღუნებს და ტკბილად არის მას მერე რაც უკვე კონფლიქტი ამას წინ უსწრებდა კონფლიქტი და კონფლიქტის შედეგად ღმერთი ელაპარაკებდა ეუბნება გავუშვი აგარი თავის შვილთან მიხედავ მაგასო რა. და აი ამის მერე აღარ გამოცხადებია. და დიდი იქნებოდა შანსი რომ ეს ისე გართობილი იყო ამ ნანატრის შვილი და კაი ვაშკაცი თუა და კაი რაღაცა არც არის გასამტყუნებელი დედებს ყველაზე ოდიოსური შვილები უყვართ. ისე აქვს დაბნელებული თვალები ვერ დააჯერებ დედას რომ მისი შვილი პლანზე ზის თელი ცხოვრება. არ ჯერეს მას. ხო და შენ შემოგიტევს აქედან და გაგლანწყავს გაგთათხავს. ესე იგი არის ბიბლიაში სიყვარულის ორი ფორმა. ერთი არის ბრმა სიყვარული, ლოგიკას რო არ ეფუძნება და მეორე ნათელი სიყვარული. ბიბლიაში სწორედ ნათელ სიყვარულზე ელაპარაკი და მისი ოპოზიტი არის სატანა. ის ბნელი სიყვარულის მატარებელია. ემპირიულ სამყაროში ბნელი სიყვარული დომინანტობს. სულ ბნელი სიყვარულია. ამიტომ არის გაუთავებელი ჭხუბები. ვითომ სიყვარულით შეუღდება ცოლ-ქმარ და დაკადაკით ერთმანეთს დაშორდებიან. იმიტომ რომ სიყვარულია, მაგრამ ბნელი. ბნელი სიყვარული არის აგიხსენეთ. აი რაც გაბატონდება ერთი, всё, დააგიბნელდება ტვინი. აი ბნელი სიყვარულს ატარებს შექსპირის გმირი ოტელო. ძალიან ესეთი თან შავიც არის ეს კაცი. გაბატონდა დეზდემონა და რაციო წაერთვა. აღარ იძიებს რა იქნებ მოგატყუონ, იქნებ შენი შურს ვინმეს. კითხვა ხო უნდა დასვა. გამოიძიე. გამოიძიე რა. ამიტომ ჩვენ რო სიყვარულს ვატარებთ ღმერთისას უნდა გამოვიძიოთ. ჩვენ სიყვარული არ შემოგვაპაროს სატანამ და არ გაგვასაღებინოს ვითომ ღმერთი გვიყვარს. ეს საშიშროებაც არის. აი რატომ არის მოთხოვნილებაში დღეს იყო მორწმუნე უნდა იცნობდე ვინ გწამს და არანაირი საბუთი და დოკუმენტი აღარ არის ბიბლიის გარდა. ვინც ამას იღებს და სწორად ამედის ამ კუთხით მუშაობს, სულიწმინდა მასთან მოყვება და როგორ შეირიცხავს სულიწმინდა თავის სახელს. რატომ გამოეცხადება ადამიანს და რაღაცა მისთვის გაუგება რავდაუდა სეტყვის. ან რატო დაუწყებს ენებზე ლაპარაკს ისეც რომ არც ამას ესმის და არც არავის არ ესმის. ესე არავის არ ელაპარაკებოდა. თავისთვის გასაგებ ენაზე ელაპარაკებოდა ა ブラ ამს. ყველას ელაპარაკებოდა. აი არჩეული არის ბიბლიაში. ხშირად ადამიანები ეჭვებში შედიოდნენ, დიდი ხანი არ გამოჩნდა და გონი ვახ, მიმატოვა, ილიას მოუვიდეს. ცოტა ხნის მერე. როცა მის ლოცვას გამოეხმაურა ღმერთი. გამოეხმაურა ხომ აი კარმელის ცნობილი კარმელის თამეჩვენე თავი მესამე წიგნი. მეფეთა მესამე წიგნი ცნობილი მეჩვენე თავი. კარმელის მთაზე აი რაღაც ის ცრუ რწმენა უპირისპირდება ნამდვილი რწმენას. ხო გახსოვს? გაიმარჯვა ნამდვილი მარწმენა, იმიტომ ნამდვილი რწმენის ნამდვილი რეალური ცოცხალი მოსიყვარული ღმერთია, ყოვლის შემძლე. ყალბრწმენასთან არ ადგას ღმერთი, არავინ არ არის იქ. ამიტომ გაგიჟდნენ ეს ქურუმები, რა არ გააკეთეს, ახტნენ, დაიჭრეს ყველაფერი, დაიჩეხეს, ილიაკი იცინის, დასცინის სამად. და მერე მისი რწმენით ღმერთმა იმგროვე ცეცხლი და აინთოს ყველაფერი, თან წყალში ჩაგდებული ყველაფერი. რომ დარწმუნებული იყო ყველა, რომ ნახეს რა სასწაულია. ყოველივე ამის მერე ისე დაუბნელდა ამას ტვინი, ისე დააბნელა, ხომ აი ეს არის უცნაური ადამიანისა, რომ შიში დგარების და უკვე სიცოცხლე აღარ უნდა. მან უგეშებლად ისე ღმერთი მიდის, არ არის მოსიყვარულე. აბა ვინ არის? როგორ არ არის მოსიყვარული იესო ქრისტემ? გულგრილად ჩაუარა ქალაქ ნაინში რო შედის, პროვინციულ ქალაქ ნაინში. და იქ პროცესიას მოუძღვება გულკვდარი დედა. ერთადერთი შვილი ყავდა და იმასაც მიასვენებენ. იესომ ამას გულგრილად დატოვებდა ყოვლის შემძლე. თუ ის სულთათანა წაუკითხა. გააცოცხლა, დააბრუნა ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ის კიდე გარდაიცვლებოდა, განდებული ცხოვრებით კი არ იყო. აღადგინა მან. აი ეს პროცესები უკან დააბრუნა. ყოვლის შემძლეობა დაამტკიცა ამით და დიდი სიყვარული დაამტკიცა ადამიანის სიყვარულისა. ამ სასწაულით ორი რამე მოხდა. ერთი რომ სიყვარული გამოამჟღავნა, მეორე ამ სასწაულით ძალიან ბევრი მობრუნდებოდა და შეიყვარებდი ისეთ ადამიანს ღმერთს, რომელსაც მკვდარი შვილი დაგიბრუნა. თან ეს სახალხოდ მოხდა პროცესია შვა ქალაქში. ეს არ იყო ღამე 2 საათზე არ მივიდა მარტო დედასთან, რომელიც ვერ გაიგებდა ამას. მთელი ხალხი იყო მოწმე ამისი. რაოდენ სიხარულის მომცველია ხო ესეთი ამბავს რო გაიგებთ. არა ჩანს აქ ღმერთი როგორც მოსიყვარული არსება. აბა იოანესთან რა არის ღმერთი? ღმერთი სიყვარულია. სიყვარული კი არ არის ღმერთი, ღმერთია სიყვარული. მთელი იოანეს ახარება ეგ არის. მთელი იოანეს პირველი წერილი ეს არის ღმერთი როგორც სიყვარული. სულ მეორდება ეგ. ღმერთი არის სიყვარული. მოგეს სულ მეორდება. აპოკალიფსში რო გადავდივართ, მანდაც მე ვხედავ ღმერთი როგორც მოსიყვარული. აბა რა არის? როგორ შეხვდა იოანეს?
როგორც სიყვარულით ეუბნება და კიდე სიყვარული სადაც ჩანს, აფრთხილებს. როცა გიყვარს ადამიანი აფრთხილებ, როცა არ გიყვარს არ აფრთხილებ. მიყვარს ხო მაგალითად რომელიმე თქვენთაგანი. და რაღაც ამბავი გავიგე, ხო? თქვათ რომელიღაცა თვითფერნავი უნდა აფეთქეს, გავიგე რაღაც მანქანებით. რაღაც ტერორისტი შედის რაღაცა, დავიჭირე ეგ სიტყვაზე ვიძახი. აი ამ ვინც მიყვარს სასწრაფოდ ვაგებინებ მას რა. რით არის მოტივირებული ჩემი ეს ამბავი? მიყვარს არ მინდა დაიღუპოს. და ვეუბნები. არ ჩაჯდე რა მანდა რა, დაიღუპები. თუ მე მას უყვარ ვარ, ეგ შეასრულებ ჩემს თუ არა და დავა და აფეთქდება. აი ეს არის ბიბლიაში. რატომ გამოვდივარ მე ცუდი რომ გაგაფრთხილე, მაგიტომ ვარ ცუდი. მე დაგწევლე, მე ავაფეთქე. მე გავიგე ეგ ცნობა. მე ღმერთი კი არ წვავს ქვეყანას და წარღვნა ღმერთმა კი არ მოავლინა. აი ესაა გასასწორებელი. არა ეს აბსოლუტური სიყვარულია. აბსოლუტი ყველა დროის ყველა ამბავში აბსოლუტი. როგორ შეიძლება აბსოლუტური სიყვარულიც ქონდეს რისხვა? ესე იგი თუ აბსოლუტური სიყვარულია რისხვას რო ავლენს, ეს ჩვენი შინაარსი კი არ უნდა შევიტანოთ. ეს სიყვარულის რისხვა შეიძლება იყოს, რომელიც სასიკეთოა ჩემთვის. ექიმი მაგალითად ქირურგი რისხვას ავლენს პაციენტის მიმართ. მტკივნეულია ყველაფერი თუ რისხვის სიმბოლო თავირებთ ამას, მაგრამ ამას რატო აკეთებს პაციენტის სიყვარულით რო გადაარჩინოს? ეს შევხედოთ რა იმას, ეს კანონები ასეთი. ღმერთს ადამიანი იმიტომ კი არ გაუჩენია რომ ქვეყანა წარღვნა მოუვლინოს და დაამხოს ყველაფერი და აგემხოთ თავზე ყველაფერი. არა მეგობრებო, ეს არის ის გაფრთხილება რომ ამის შედეგად მე რო დაამშორდი, შენ გელოდება ეს. აირიდებ იმ შემთხვევაში თუ შენ მე დამიახლოვდები. თუ მე დამიახლოვდები, შენ აქცდება ჯოჯოხეთი და იქნები ჩემთან რისთვისაც გაგაჩინე. სადაც ჩანს აქ ღმერთი უსიყვარული. ძალიან უსიყვარულია. და რო დააჯდებიან ამ ციტატებს, როგორც უდად გამოიყენა 108 ფსალმონის ადგილები კონსტანტინე გამსახურდია, როცა ამ ფსალმონით ალაპარაკებს ბაბუატარიელს, მღვდელი რო არის მთვარის მოტაცებიდან. სულს წყევლის თარა შემხარს. ნახეთ როგორ გაიგო ეს ფსალმონი. მღვდელი შეიძლება წყევლდეს ადამიანს. ამ ფსალმონით ციტატები. ესე იგი ამ ფსალმონიც არის ცოტა ამხდელობა. შესაბამისად გამსახურდია. ასევე აპოკალიფს რო იყენებს მწვანე ცხენი და რაღაცა გამსახურდი ისე მთვარის მოტაცებაში. ესეც ხო ეს გოხტა პრუწაობა. არ არის ეგ სწორი. არ მოაკლო, არ დაამახიჩო, არანაირად არ გააკეთო. ციტატებით არ შეიძლება ადამიანებს ვებრძოლოთ. ჩემთვის სასარგებლო ციტატი ამოიყვანო და დაგიპირისპირდეთ. ეს რამდენი აკეთებს იცით ამას? აი ეგ საწყალი ქალიც ხო ახლა მოდი ვთქვათ რომ ეს არც ღირს ამაზე ვთქვათ კომპოლე გაუნათლებელი ქალია, ეპატიება ამას. უბრალოდ იგნორაცია უნდა გაუკეთო და იცი რა, გაუგებარმა შეიძლება ვინც მე მისმენს იტყვის, აი ესეც ასეთი გიჟია ალბათ ხო? კარგია რო გიყვარს, მაგრამ შენი სიყვარული არის ბრმა. მოდი ბიბლია წაიკითხე და ნათელი სიყვარული გექნება. მიხვდები რატომ არ გამოგეცხადება იესო ქრისტე? იმიტომ რომ უყვარხარ. არ გამოგეცხადება, იმიტომ პარადოქსია. უყვარხარ და იმიტომ. და როცა გარდაიცვლები, აი წარდგები. შენ ვინ ხარ? აბრაამი ხარ, დავითი ხარ, სოლომონი ხარ. აი რატომ უნდა გამოგეცხადოს? ეგ საქართველოში ცოცხლი გაჩნდა. ამერიკაში გამოცხადებულმა ღმერთმა გითხრა რა. ნახეთ რამდენი ალოგიკური ისენია და ამ ხალხს კი არ უფიქრია, იმიტომ რომ მოდი შევხედოთ გულმოწყალე. ამ ქალმა არაფერი არ იცის. უცოდინართან შეიძლება ვიგამთო, მაგრამ თუ ამას აყვება ვიღაცეები, აი იმასთვის კრიტიკა რო შენ რას უსმენ. შენ ტვინი არა გაქვს. ეს გაუბედურებული ქალია და მაგას ღმერთი მიხედავს. მაგრამ მე ამას თუ უსმენს ვიღაცეები, ბევრი შეიძლება შეცდეს და მეორე ისეთი ხალხი გადადგეს ათეიზმის პოზიციაზე გადავიდეს, ვისაც კიდე რაღაცა მერყევი ქონდა და ვინც უსმენს ვთქვათ რაციონალურად და განათლებული პიროვნებებს, მაკარტურისნაირი და რომ არა რა, ესეთი გიჟებიც ყოფილა, ჯერ ის მომწიფებელია. თორე აბა მე ესეთი ხალხი არასოდეს არ შემოწდეს. მე ვიცი რა როგორ, მე ვერ შემოწდეს ვერანაირი განდეგილი, გინდათ იმაზე 18 მეტრიან სიმაღლეზე იმაზე გაატაროს 36 წელი, როგორც სიმონ მესვეტი ატარებს. მე ვერ შემოწდეს. გამორიცხულია. ეგ ვიცი თავის ადგილზე ვტოვებ. მე ვერც მე შემოწმეს რომ ღმერთი დავგო მაგ საქციელით და ვერც მაგ საქციელით ღმერთ შევიყვარებ. ღმერთის შეყვარება და რაღაცა ბიბლიიდან არის აგერ. მე ეს ოჯახის ბიბლიური ოჯახის წევრი ნამდვილად არ არის პრიჩიკაშვილი. თორე თუ შენ ღმერთი გიყვარს, მოусმა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამაზე ლაპარაკობს და შენზე ძალიან მაგრა ლაპარაკობს. ხო, თუ იცი მით უმეტეს რუსული, ინგლისური და ქართული. რა ჩაანაჭუჭდი და სულ გაყოფ თავს იმაში და ბოლო დროა და თქვენ დაგეცათ ოჯახი და ბოლო დროა და ამოწყდები და აქ ეს წერია და ციტატა რა წერია გესმის თავს იმიტომ რომ 200-მდე განმარტება აპოკალიფსით ყველაფერი გაიცანი დააკვირდი რა გიყვარდე პირველი მთელი გულით მერე მთელი სულით
მთელი გონებით, მთელი ძალით, ესე იგი ნებაც ჩართულია. ეს იესომ თქვა. და როცა იესო ამას იძახის, ახლა ავტორიტეტი ჩვენთვის ეგ არის და არა სხვა ვინება. ამ პიროვნებამ ეს არ იცის ახლა და იცით რა არის კიდე უცნაური არც უნდა გაიგოს. ამას საერთოდ სექტანტების მინუსი იცით რა არის? ჩამოყალიბებული აქვს და ჯიუტობენ. და თუ უსმენს როგორ არის? ჯიუტია რა. განა ის რომ რაღაც სიყვარულით იყოს და იქნებ რაღაც საინტერესო ძაღი, იქნებ მაგ გადავხედო. არა, ჩაბეტონებულია. იეღოვას მოწმე. და არც კი დაფიქრებულა სახელები რას ნიშნავს ბიბლიაში. და რა არის ეგ სახელები ორიგინალში როგორ არის? ამ ბერძნული თუ იცი რა არის ესა? რას ნიშნავს ეს რაღაცა იეღოვას მოწმე? რას ამოწმებს შენ? როცა ქრისტე ამოწმებს იეღოვას. ქრისტემ დაამოწმა მამა. შენ რაღაც ამოწმებ ამ იეღოვას. იეღოვა ხომ იესო არ ამოწმებს მაგას? ეგ არის მთავარი დამოწმებელი. და შენ ვინც დაამოწმა იეღოვა ის გაწიე და შენ როგორ უნდა დაამოწმო? არ დაგავალა მე დამამოწმევა. შენ დაგავალა ქრისტეს მეშვეობით. აი მან დაამოწმა იეღოვას არსებობა. ძემ მამა დაამოწმა. ამავე დროს ისასრულებს მამის მითითებას კაცობრიობის ცოდვის მოხსნას და ამავე დროს მამა გვეუბნება რომ იესოს პირით დამამოწმეთ. ესე იგი ქრისტიანი ამოწმებს ღმერთს. პარადოქსი არ არის? ლოგიკური ოპერაცია ცოტა სხვანაირი არის და უკვე იესოს გარეშე შენ რო ამოწმებ, ამას გამოდიხარ რომ შენ ახარ ქრისტე. ნახეთ სად არის მკრეხელობა. ასე რომ აი ამ ლოგიკით თუ შენ მიხვდები, მე უკვე ღმერთი აგალაპარაკებს და ძალიან ტკბილ სიყვარული ვითარებაში გათქმევნებს და თუ ის ამას არ დაიჯერებს, ახირებული ყოფილა და ვაცალოთ ახირება ადამიანს მიხედავს ღმერთი. აბა ქრისტემ ვინ დაამოწმა? მან დაამოწმა და თან ჩვენც გამოგვისყიდა. ესენი რას ამოწმებენ? ამიტომ ჩვენ ახალ დისპენსაციაში სწორედ ქრისტეს მორწმუნეები უნდა ვიყოთ. აი ამ სამი სახიდან სამების ცენტრი არის იესო ქრისტე. ამიტომ ქრისტიანი გეწოდება შენ, როცა შენ იესოთ, ხსნელი, სიტყვა იესო ხსნელს ნიშნავს და პირდაპირ აი როგორ არის დახასიათებული სახელი. უნდა შეიმეცნო. ბერძნულშიც კიდე შემეცნებასაც ნიშნავს სახელი. ეს სახელი გვაძლევს შემეცნებას, მართლაც მხსნელი უნდა შევიმეცნო. ეგ დააკვირდით, იესო არის მხსნელი. მე კიდე ეს უნდა შევიმეცნო. ამის შემეცნებით მე ვგებულობ მთელი რიგ რაღაცების და მე უკვე მამა ღმერთს ვამოწმებ მხსნელის მეშვეობით. ლოცვაც მამას მიმართავ, მამა ძეს სულიწმედ. ეს რაშოში აქ იეღოვას მოწმეები? ქრისტე არა სულიწმედ იეღოვა. მაგათ არც გამოსყიდვა უნდათ, არაფერი არ უნდათ. როგორ ახლა იესოს იგნორირება, ეს ნიშნავს მთლიანად ბიბლიას იესოს იგნორირება, მეგობრებო, არის ღმერთის იგნორირება, იმიტომ რომ იესოა ღმერთი. იესოა სამების ცენტრი. ამაშია გაერთიანებული ყველაფერი. თორემ ბიბლიაში სამღმერთი არ არის, სამღმერთიანობაზე არ არის ლაპარაკი. აი ეს ვერ გაუგიათ, იმიტომ რომ არ უნდათ განათლება, არ უყვართ ღმერთი მთელი გულით, მთელი სულით, მთელი გონებით, გონება სწავლა. გაიოლეს იქა შევიდა სექტაში, გაწევრიანა და მოისმინა ვიღაცა ოჩოპ ინტერესისა და გამოიტანა და გაიგე იეღოვას მოწმეები. ბოლო დროა გაიგე. ქვეყანა ამერიკაში ქვეყანა ასეთი დაბრეცილი სექტებია. ბოლო დროა და რამდენი გავბედურდა ამ ბოლო დრო გაყიდეს. იცით რამდენი იყო ესე რიცხვებიც კითხვეს. რიცხვები წელიწად თქვეს ხო? აი ძერ მოყოლებული აი იეღოვას მოწმეებიც იძახდნენ. მაგას პირველ ეტაპზე რასელისა და მისი მიმდევრებიც რო იცოდეთ. ასევე მეშაბათეები იძახდნენ კიდე. არაფერი არ მომხდარა კაცო და არც მოხდება. ამიტომ ჩვენნაირი ხალხი ამას ღიმილითა და ირონით უყურებთ და მე რა გიხარი, რატო გინდა ქვეყნის დაქცევა? შენ რო ცუდად ახარ მაგითო? ასე არ შეიძლება მეგობრებო. პავლე ციხეში რო იჯდა, არ იძახდა ყველაზე თქვენ და გაგექცეთ ყველაფერი და დაგემხობათ ყველაფერიო. ლოცულობდა ყველას. და არც ის იძახდა დაბუძითებით, აი ახლა ამ წუთში, აი ახლა ბოლო დროა. ის რწმენით ელოდებოდა ამას. ამას არ იძახდა. რწმენით ელოდებოდა ნებისმიერ დროს რაკიღა შეიძლება ეს მოგოს ელოდება და არა ის ეხა ქოქოლას არავის არ აყრიდა. ხო, ამიტომ ერთგვარი კონცენტრირება რომელიმე ახირებულ თემაზე ეს ნიშნავს დაბნელებას. სატან ამით სარგებლობს და მოგეხსენებათ სატანას თავისებური როლი და ადგილებს ბიბლიაში. ის როგორც პიროვნება გვეცხადება ბიბლიაში რამოდენიმეჯერ. პირველად ედემის ბაღში. აგერ როგორც აი რეალური პიროვნება, სულიერი რეალური არსებაც არ დგა 4-ვე מחარებელი ადასტურებს ამას სატანისა და ქრისტეს პაექრობა. ასევე ეს შედარებული ისაიასთან მე-14 თავში ბაბილონის სიძლიერის იმას რომ აი ადარებს და ამ შედარებაზე ანგელოზი როგორც ამაყდა აი ესე შენ ბაბილონო შენც ესე აი ამ სიამაყის გამო დაეცემი ხო დაეცა ბაბილონი და ვისაც ეს დავიწყებული აქვს გავახსენებ მე-14 თავი ისაიასთან
აი მათ ინფორმაციას გებულობთ სატანა როგორ გაუჯამყდა იმას გადმოვარდა და აი იღებს ამას ისაია რომ ბაბილონის წინასწარმეტყველებს ბაბილონის სამყაროს ესე დაემხობა რატო გაამაყდა ძალიან ეს ბაბილონი ხუდაც სპარსელებმა დაიპყრეს და მერე დაიქვემდებარეს ლუკა მახარებელთან მკითხულობთ იესო გვეუბნება მე დავინახე სატანა გადმოგდებული ესე იგი როლი ხო აქვს გადმოგდებულ სატანას რა როლი აქვს სატანას გადმოგდებულს ტვინი აურიოს განსაკუთრებით იმას ვინც ბიბლიასთან არის სხვისი კრიტიკა არ გამოგვადგება ჩვენ თვითმიზანი არ არის ჩვენ სხვები გვაჩვენებს ჩვენ თავს რამდენად აი ესე შევხედოთ თქვათ ესეთ გადაგებების როცა იქნება იცი რა არის თქვენ ხომ არა ხართ მასეთი და იმას ღმერთი მიხედავს არ არის პრობლემა ჩემში არ იყოს ეგ ელემენტები რა აი ქრისტე და ამესიზმა ქრისტე იმას ავქნა ხო რა თავში იმდენი რაღაცეები მაქვს სულ თავისუფლად შემიძლია მე ახლა მე იდეა ფიქსე ავიხირო და მოგატყუოთ რომ მე ქრისტე მოვიპოვო თქვენი ნდობა მოპოვებული მაქვს ვიღაცეებისთვის და დამიჯერებენ კი მაგრამ მე ხო ვიცი რომ ვიტყუები ამას საწაუვალ ერთჩვენი ერთხეს თუ ეს მე არ ვიცი მაშინ ისეთ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში მიმყოფები დავაჯერე ჩემი თავი და არსებობს ესეთი რამე აი აუტოტრენინგი გვაქვს მაგას რომ ფსიქოლოგიური ისენი აი დააჯერო შენი თავი თვით გიპნოზირება ქვია კიდე ამას არის ესეთი რამე ადამიანი ძალიან რთული ორგანიზმია ღმერთი შექმნილია და ბევრ რამეს ატარებს მასში განსაკუთრებით ცოდვა დაცემულა და მასში სიბანელე გაბატონებული არის სინათლე ამიტომ არის კარგი და ღმერთის სიტყვით ვიწმინდებით ჩვენ არ დაუშვათ ის რომ გავასწროთ ღმერთს სიყვარულში არ დაუშვათ ის რომ მეტად მოინდომოთ აი მინდა რომ ნახოს რა მინდა რა შემხვდე რა რატომ შეიძლება როგორ შეიძლება ელემზე ლაპარაკი აი რო ელაპარაკებოდა გაგი ხო იყო გესმის კი რას ლაპარაკობ და როცა ასეთ ადამიანებს დავანახავთ ყველა მიხვდება რომ ცოტა რაღაცა ცოტა გასულია რაღაც საზღვრებიდან და ის ბიბლიური მორწმუნე ხალხი ძალიან რეალური ტიპები აი დავითს რო კითხულობ მე ჩემს წინ დგას ძალიან იეჭვი არ შემპარვია რომ აი რაღაცა აფრენს ტერმინი როა ეს არის ძალიან რეალური ადამიანი იმდენად რეალური რომ შეიძლება გამიკვირდეს ეს რანაირი მორწმუნეა ძალიან მატერიალისტია აი ეს არის წვენა აი აბრაამი ძალიან მატერიალისტია რო შეხედავ რა ჩემში არ შემოდის ესეთი რამე რომ აფრენს ეს კაცი მოუფშტვინა ელიასთან არ შემოდის ეგა რო ესენი აფრენენ და დღეს შიზოფრენია გრიელებს აი სატანა გაქანდა და იმიტომ ისარგებლა იმით რომ არავის არ ეცხადება ღმერთი და მარტო ბიბლია მარტო გახარებულია სატანა ამას მეც დაგიმახინჯებთ წაგაკითხებ ამას ვისარგებლებ შენ ფსიქიკით დაბნელებული ბუნები და რაც გაწყობს იმას შემოგტენი და რაც დრო გავა ეს უფრო და უფრო ამაზე ჩვენ გაგვაფრთხილეს ბიბლიდან მოწოდებულია რომ ეს იცოდეთ ეს ფრთხილად იყავითო რა დარბის აი დაწრწის სატანა როგორც ბრტღვინავი ლომი რომ ვინმე ჩაყლაპოს ამას გვაფრთხილებს ჩვენ ამიტომ იყო ქრისტიანი ნიშნავს ის კი არ უნდა გახარებდეს ქვეყნის დაქცევა უნდა გახარებდეს რომ ღმერთმა ცოდვა გამოისყიდა და ყველა გადარჩენილია ვისაც უნდა ეს და შენ კიდე ის გაარცელე რომ გადარჩენილი ხარ შენ წაიკითხე ესა და პრობლემა თუ აღარ იქნება ხანძარი გაჩნდა რა პრობლემაა როგორც მეთქი რა პრობლემაა ახლა რუსები შემოვლენ საქართველოში თუ დათრები ქრისტიანისთვის ეს ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს სხვათა შორის ისაიას რა კარგად ესმოდეს მე-6 თავში ისაიას მე-6 თავში არის პირდაპირ ხილვა ღმერთის ამ ისაიამ ღმერთი შეხვდა აი სწორედ აი ესე არის რომ ტახტზე ნახა რა ტაძარში რომ შევიდა რომ აი ვინ არის სოფლიოს ტახტზე ვინზეს იმის მერე ეს როგორ დაწყნარებულია ხო მანიც ის რომ აღარ აღელვებს ის რომ რას წინასწარმეტყველებს რომ დაიქცევა ერთი მეორე მესამე ხო უამრავი წარმართული ქვეყნებს წინასწარმეტყველებს ეს ბაბილონსაც ასე ედომსაც ყველას ისრაელსაც ეუბნება ამას რა მოხდება მაგრამ ამას რატო აღარ აღელვებს იცით ესა და ყველაფერს აკონტროლებს ღმერთი აქეთა რაღაცა უნდა იყო მოგახითხილო იმანიც ის რას ვაკეთებ უფრო შორს გავალ აი პოლიტიკურ სივრცეში ამერიკაში არის არჩევნები გონიათ ამას აკონტროლებს რომელიმე პარტია ყველა ქვეყანაში არჩევნებია თუ რაღაც პოლიტიკური მაგალითი მოიყვანე ღმერთია გამკონტროლებული არავითარი ადამიანი არ ირჩევს არავის აი ამ იმაში რომ შევალთ ცნობიერებაში აი მე არის უკვე რომ ადამიანს ულაგდება ყველაფერი და სანამ შენ ხედავ რომ იცი რა კალაძეს თურმე არჩევნები ადამიანზეა დამოკიდებული არა მეგობრებო არა ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს ღმერთის გარეშე არ ხდება არავის მოსვლა არც ღმერთის გარეშე ჰიტლერი არ მოსულა მან დაუშვა ესა სტალინი ღმერთმა დაუშვა სააკაშვილი ღმერთმა დაუშვა აი რატომ არის რომ მე როგორ ვერგებულობდა ვერავე რატომ არ მაღელვებს მე ეგა ღმერთმა დაუშვა და რაზე ავღელდე მე არ ვიცი მთავარია
მე როგორი მდგომარეობაში ვარ და როგორი ურთიერთობა მაქვს ღმერთთან ვიცნობ. მანამდე ღელავდა ისაია, ისევ ისაიადან გაგაფრთხილებ. ისაია მოღვაწეობს 4 მეფის დროს. სავარაუდოდ მე-5 მეფესაც მოესწრო, იმიტომ რომ ებრაელთა წერილში მინიშნება არის როგორი სიკვდილით გარდაიცვალა ისაია, რწმენის გმირებზე როა ჩამოთვლი და ის გადახერხილი იქნა ხის ხერხით. საშინელება ხო ხის ხერხით. გადახერხილი იქნა. ესე აწვად მანასიას უკავშირდება ეს. ისაკეს ყველაზე ცუდი შვილი. აი ამასაც მოესწრო ესო, მაგრამ ნამდვილად რომ 4 მეფეს მოესწრო ეს პირდაპირ არის ჩამოწერილი. ერთ-ერთი მეფე ესა ბოლო სიკვდილის წელი იყო ესა ოზიასი, რომელიც გაამაღდა და იცით ეს კეთრით რო იყო დაავადებული. ამის დროს ესაიას გამოცხადება არ ქონია. უბრალოდ ეს მეფე როგორც მორწმუნე ისაია ამ ეპოქაშია და გახარებული ამ რეფორმებით ყველაფრით და გარდაცვალებამ ძალიან მაგრა იმოქმედა ამაზე. ესე ღვთისკაცი გარდაიცვალა, როგორია? ამ დროს ღვთისკაცი ხლა იმ გაგებით არის ეს რომ წინაპირობები ვიცით რომ წავიკითხეთ, მაგრამ უშუალოდ წინასწარმეტყველი არ იყო ეს მეფე. და რა იცის ისაიამ რომ ერთ ჩვენ დღეს ღმერთი ამას მოიწოდა, მოუხმობს წინასწარმეტყველს და ეს მოხდა მე-6 თავიდან უკვე. ესე იგი ძალიან დადარდიანებული ეს. პროზაულად მიყვებით. წარმოიდგინეთ, გაქვთ თქვენ ვიღაცის იმედი და ყველაფერი წესრიგში და ის რო გარდაიცვლება, რაც უდათ იქნებით თქვენ. ის წავიდა ესე ქვეყანა დაიქცევა. ადამიანებს ხო ეგეთი გაგება, გამსახურდია წავა ქვეყანა დაიქცევა. სტალინი მოკდა, всё აღარ იქნება სამ. საბჭოთა კავშირი დაინგრა, всё დაგვერხა. აი ეს ფიქრობს ადამიანები. აი შულაშვილი თუ წავა, всё დავიმხობით. ამ განწყობით არის ეს ჩვენი ისაია და შევა ტაძარში. აი აქ შეხვდება ღმერთი. არასიზმრებით ბიჭიკაშვილისნაირი. ტახტზე დაინახას ის მთელი სამყაროს შემოქმედი. აღფრთოვანებული გამოვიდა რა. აღარ ეშინია. ამის მერი არის რომ აბა დავალებას რო აძლევს. ეს თვითონ ისაიაც რო დაეცა და მე არ ვიმსახურებ ამას ცოდვილი ბაგეები მაქვს და ამ ერსაც ცოდვილი ბაგეები აქვს. როგორ იცის ამას რომ ის წმინდაა იცი? აი შეხვედრა ალბათ იწვევს ამას უკვე აშკარად ეს ინტიმური რაღაცეებია და ამის გადამოცემა არ ძალუց მოკდავ ადამიანს. ეს ყველამ თვითონ უნდა განიცადოს ეგ. აბსოლუტური სიწმინდესთან შეხვედრა მართლა საშიშია. ვერ გაუძლებს რომ დაეცემა, აი რატო იმალება ერთი ცოდვადაცემულ ადამიანს რომ იმალება, უდიდესი სიყვარული აქვს და იმიტომ ვერ გაუძლებ მე შენ მის რისხვას და ქრისტემ სწორედ აიღო რა ცოდვები ჩვენი კაცობრიობის მთელი ეს რისხვა რომელიც უნდა დატეხოდა ცოდვადაცემულ ადამიანს ქრისტეს დაატეხა თავზე. ამით ვართ გადარჩენილი და უკვე გამართლებული. ჩვენ ეგ საშიშროება აღარ გვემუქრება. რისხვას აგვარი და იესომ მაშასა და მე ვიღაცა იტყვის, ხო შესაძლებელია ესე იგი შეგხვდეს ღმერთი. არა, იმიტომ რომ თქვა აღარ. დავამთავრე ყველაფერი, დავასრულე. ეხლა რწმენაში დამელოდეთ. ესე იგი, ქრისტიანი რწმენაში ელოდება და გააგრძელე შენი ემპირიული ცხოვრება ქრისტიანული პრინციპებით, გათვალისწინებით. მორჩა. აღარ გინდეს ეს აპოკალიფსური რაღაცეები და წინასწარმეტყველები და სიზმრები მაგ და აი ყველა რო აი ჯოის მაიერი და სიზმრები და ეს უკვე სპეკულაცია არის. შენი ისენია რაღაც ფულს აკეთებ ამით. ხო და ისაია ისეთი დამშვიდებულია მეტი როარ შეიძლება და აი ის რასაც ღმერთი ეუნება უკვე აღარ აშინებს. რას ეუნება ღმერთი ამას? შორეულ პერსპექტივში აჩვენებს რა მოელის ამ ერს. უფრო შორეულს რას აჩვენებს იცი? მე-40 თავიდან 66-ში ჩათვლით რა დიდასის ნუგეშიცემა უკვე. აქეთ რა ელოდება ამ ხალხს თუ არ გაითვალისწინებენ მითითებებს ღმერთისას და მე უპირობოდ მაინც დიდი სიყვარული აქვს და მაინც ასრულებს ამას. ესე იგი ქრისტიანობაში უპირობო ურთიერთობა ღმერთისას არის აბსოლუტური სიყვარულის დადასტურება. ძალიან ბევრი აღთქმა უპირობოა. არის ორმხრივი. დამოკიდებულია ჩემბედენ იმაზე თუ შევასრულებ რასაც მეტყვის. თუ არა და მერხევა. ამიტომ ღმერთის წევლა ესა. და როდესაც ჩარლს დარვინი ეგეც გამოდიოდა მოგეხსენებათ რელიგიური იმებიდან და იმ რელიგიურ წიაღში კამაჩი და ძალიან გაღიზიანებული იყო ვინაიდან ამ შრომას თავის მთავარ შრომას 1859 წელს რო გამოიცა პრაისხაჟდენი ვიდა ესეთი წარმოშობა სახეებისა და გვარებისა წიგნი რო გამოიცა დიდი აზრთა გაცვლა გამოიცა და ძალიან დაუპირისპირდა ამას რელიგიური ისტებლიშმენტი ამა გააღიზიანა და გააღიზიანების შემდეგ ბევრი სისულელები ლაპარაკა ამან და ბოლო წერილში ესეთ რამეს აწერს. ცირაო, ვერაფრით ვერ დავაკავშირეო ღმერთიო. ამ ადამიანებთანო, რა რატო უნდა აწვალებდეს კატა თაქვსო? აი რა არის ესო? რატო უნდა ჭამდე ეს რა არისო? ამიტომ მორალი რამე ვერ არის დაირია და ღმერთი მოწყვიტა ბუნებას, გაუშვა ცალკე და ამით რაღაც ეს დატოვა, იცით, აი ბუნებაში, აი ეს იმას არ ესაქმება არაფერი ჩვენში. თუ დავტოვებთ
მაშინ მორალური მასალების ღმერთი ყველაზე ამორალური პიროვნებაა. მის სიტყვები ამის გამეორებას კი არ შეამოვნებს. აი სასაც პატარა კაცი იყო ეს საწყალი. გაუბედურებული, მაგას ბიბლია არ იცოდა მაგათ. ეშმაკმა შედალოცილო. რო ხედავ ამ სამყაროს ამ მდგომარეობაში როა. ვინ ჩააგვერთ მდგომარეობა სამყაროში ამ მდგომარეობაში? ღმერთმა. ბიბლია რო გვეუბნება ეს ადამიანის ბრალია. შენ, მე, სულ ყველა. მე ბიბლია იმასაც გვეუბნება, რომ ეს ხო გამოსყიდულია. და რატომ არა ხარ ისევე მშვიდად, როგორც ისაიამ მშვიდად შევიდა ტახტში და всё აღარ ახელებს აღარაფერი. მანამდე გულგახეთქილი იყო. და დარვინවත් სამყარო დაინახა და ეს თუ ღმერთია ეს რა არის? გადახედა ერთმანეთი იმარჯვებს ძლიერი. ხო, და ამ კრეტელმა ნაშრომმა ისეთი ეს ცუდი შედეგები გამოიღო, რომ სოციალური დარვინიზმით შემოვიდა და შეაღწია მთელ სტრუქტურებში. სოციალური დარვინიზმის ელემენტები დღეს ელემენტი კი არა მთლიანად მოქმედებს საქართველოში. რა არის სოციალური დარვინიზმი? ვიჟივაით სილნეში. ვინ არის სილნეში? მთავრობაში რომ მოდის. დანარჩენები გავწყვიტოთ, არ გჭირდება. აი რა გააკეთა ამ კრეტინმა, დარვინმა. და მთელ სოფლიოში ეგ არის დღეს. და ტყილა იმაშივე, ესაც კიდე ჰუმანიზმი ქრისტეს დამსახურებაა. და ისეც უკვე ფეხებზე დაიკიდეს რა. სხვათა შორის ჰუმანიზმის ლექცია შეეწირა ერთი ახალგაზრდა გოგონა ამერიკაში. 11 წლის თუ არ ვცდები. მოусმინე ერთ ვიღაცა თავის ეკლესიაში და ერთ ვიღაცა პიროვნებას, რომელმაც თქვა, რომ მთელი რიგი დედამიწაზე არის სამთვალა აფრიკის ქვეყნები წყალი არ არის. იხოცება ხალხი მწყურვილისაგან. და ამ ბავშვმა საიტზე შეიმუშავა რაღაც ესა 10-11 წლის იყო მე მგონი. ამან ეს აიტაცა ამ ბავშვმა ესა. და მოუწოდა ხალხს დაბადების დღეებს მე ვინც გადამიღდეს რამე თოჯინები აი ეს ფულიო გადავრიცხოთ იმ ბავშვებზე რომელსაც წყალი აქვს და ესე იგი წყლის სიყვარული და რაღაცა წყალი უშოვო და წყალი დავალება. ერთი კვირის მერე ავარიაში მოყვა ეს ბავშვი და დაიღუპა. თუ ღმერთს კარგი უნდოდა ამ ბავშვის მეუღლე. ეს სწრაფად როგორ გაიხმნა და არაფერი არ გაკეთება. მაგრამ ახლა ამას რა მოყვა? ამის გარდაცვალების შედეგად უფრო გაძლიერდა ეს მოძრაობა. და წავიდა ეკამოდებს. ახლა ორი პასუხი აქვს ამას. ღმერთმა ამ ბავშვის გარდაცვალებით აკეთებს იმ საქმეს, რაც ამან ჩაიფიქრა. იმიტომ რომ ამ ბავშვმა რო ჩაიფიქრა, არაფერს არ აკეთებდნენ ცოცხალი რო იყო. მინ გამოიხმაურება ამას. ამას უცებ მოყვა ამის გარდაცვალება ტრაგიკულად. ესე იგი ავარიაში მარტო ეს გარდაიცვალა, დანარჩენები გადარჩნენ. და მომენტალურად წავიდა ხელახლა გაიხსნა ანგარიშები. უცნაურია. მეც მაგალითი მოიყვანე ჰუმანიზმს ემსერყულა ეს ბავშვი. თან არ სრულწლოვანი ახლა ეს. ამან ღმერთის სამსახურში ღმერთის წინებით მოხდა ეს. როგორ გამოყენებული იქნა ეს ბავშვი? ამას ამ ეტაპზე ჩვენ ვერ გავიგებთ. დიდი მწუხარება კი მოგვარა ოჯახს და ათეისტი ესე შევა. აი თუ ღმერთი რატომ მოკლა ბავშვი? აი ხედავ ხო შეიძლება ეს რომელიღაცა სექტანტმა ესეც გამოიყენოს რომ აი რაღაცა ეს არ იყო ალბათ ღმერთის საქმე და იმიტომ მოკლა. იქნებ პირიქით. და როგორ ამჟღავნებს ღმერთი თავის სიყვარულს ხომ? ამ ადამიანების მეშვეობით. ზოგს მაგალითად რო გაიხმობს ამოწმებს ეს და ის შეცვლის რაღაცას, როგორც მე-4 საუკუნეში გლადიატორების ბრძოლა შეცვალა ერთმა ქრისტიანმა. როცა ის გადახტა ამ ადამიანებს შუაში იქა და აი და აკუწეს ხოლმე და იმის მერე აიკრძალა ეს სანახაობები. ამის სიკვდილმა შეცვალა ყველაფერი. იესოს სიკვდილმა შეცვალა კალენდარი. შეცვალა სამყაროში ყველაფერი. და ეს ნომერ პირველ ადამიანად არის მსოფლიოში. არც იმდენი წიგნი, არც აპოლოგეტური, არც ნეგატიური, არც პოზიტიური არ დაწერილა პიროვნებაზე, რამდენიც იესოზე დაიწერა. თუ ვინმე დაიწერა ვახესო, ჩემზეა დაწერილი ეს იესოს, ეს პრეროგატივაა. არ არსებობს მეორე პიროვნება. აი ეს არის ნომერ პირველ ადგილზე. აი ამ მთელი ათეიზმი ამაზეა. ათეიზმი ამაზე წერს, ხო? იესო რო არ იყოს, ათეისტები არ იქნებიან. ესე იგი, უარყოფენ იესოს ამ მტკიცებით. ესე იგი, ამის დამსახურებაა. ვინც ამტკიცებს ისევ ამის დამსახურებაა. ესე იგი, აბსოლუტური ჭეშმარიტების მატარებელია იესო. ზაი პროცენტ გაერთიანა. ეს არის ნომერ პირველი. ვის შეუძლია იტრაბახოს? რომელმა გამოჩენილმა პიროვნება გვირმა შეცვალა წელთაღრიცხვა. მარტო იესომ შეცვალა ეს. იგივე იესო შეცვლის ამ წელთაღრიცხვას, როცა მეორე თმოვა. და დაემატება ამას იესო ქრისტეს მოსვლით წელთაღრიცხვა ნომერ 1, 2, 3. აბა ახლა მილიონ წელებს ხო არ ჩავწერთ. შეიძლება, აუცილებლად შეიძლება. ესეც ადასტურებს იესოს არსებობა ბიბლიაში, რომ დედამიწა არ არის 4 მილიარდის და არც კაცობრიობა არ არის 2 მილიარდი წლის. მაშინ ახლა აღრიცხვაში გვექნებოდა 2 მილიარდი წელი. და რაღაც შესაბამისი ფორმულა უნდა გქონდეს რომელი წელი ახლა. ჩვენ კი ვხედავთ ქრისტეს დაბადებიდან 2017 წელია. 4 ციფრია. ეს არაფრით არავა მილიონზე და რაღაცა შეიცვლება. ესე იგი, ეს წელთაღრიცხვაც მეუნება მე იმას, რომ ყველა ვარიანტში იესო ქრისტე მეორე თმოვა. მანამდე
ქრისტემდე წელთაღრიცხვა ზემოდან ქვემოთ მოდის. 5000 წელი, 4000 წელი. არაფრით მილიონი. 5000 კიდე ციფრად შეიძლება ჩაიწეროს, არაფერი პრობლემა არ არის კალენდარზე. ნელ-ნელა დაბლა ჩამოვდივართ და იესო ქრისტეს ცენტრში. და ზემოდან ქვემოთ და ქვემოდან ზემოთ. ვინ არის ცენტრში? იესო. ზემოდან ჩამოვიდა, სიმბოლური გრაფიკის ზემოდან ღმერთი ჩამოვიდა, ცათასასუფლებიდან ზემოთ წავიდა. წელთაღრიცხვაც ესეა, ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ. ჩემი იმით ესეა და მე უფრო პირადად ესე მატგება, როცა ვკითხულობ ესეთ რაღაცებს. თუმცა ეს ლოგიკური ოპერაცია და არა ზღაპარი. ზღაპარიც არ არის. რწმენის გასამაგრებლად სიმბოლოები თუ რწმენას გაამაგრებს, ეს სიმბოლოები უნდა მივიღოთ კიდევაც. თან რეალურია, ფაქტის სახეზეა. ღმერთი ზემოდან ჩამოვიდა, ღმერთი უფრო მაღალია, ვიდრე ჩვენ. წელთაღრიცხვაც ზემოდან და ჩამოვიდეს ქვემოთ. და მერე ქვემოდან ზემოთაც უნდა ავიდეს, იმიტომ რომ ამაყდა იესო და წავიდა. ამიტომ ესეც დაბლა უნდა ჩამოვიდეს, იმიტომ რომ იესო კიდე ჩამოვა. 1000 წელი იქნება დედამიწაზე. 1000 წლის მერე აღრიცხვა სხვანაირად წავა და მერე კაცობრიობაც დასრულდება. წელთაღრიცხვა აღარ იქნება, აღარაფერი აღარ იქნება, იქნება ნეტარება, რომელიც აღწერილი არ არის ბიბლიაში, ეს ადამიანის ენას აღემატება. ჩვენც არასოდეს როცა ვლაპარაკობთ, ვთქვათ, აირევა საქართველოს შენ ქრისტიანისთვის ეს გასახარებელი კი არ არის. ეს არის გაფრთხილება ხალხო, არ მოვიქცეთ ისე, რომ ეს მოხდეს. შესაძლებელი არ მოხდეს, თუ დავიცავთ პირობას. ამიტომ ქრისტიანებისთვის ეს, რა თქმა უნდა, საშიშროებას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და აუჯანყდებით ღმერთს. თქვენ ვინ კითხავთ, ღმერთია ყველაფერს. სხვადასხვა საზეპირო ადგილი არ და ზეპირო ადგილი უნდა იცოდეს ადამიანი და ახსოვდეს. ისაიას მე-40 თავის 26, 27, 28, 29, 30, 31 მოხდა. და ეს ღეთით რამე გახაზე და დაიმახსოვრეთ ხოლმე. მაღლა აღაპყარი თვალი და შეხედეთ. ვინ შექმნა ესენი? მან ვისაც თვალით გამოყავს თავისი ლაშქარი. ყოველს თავთავის სახელს უწოდებს. არავინ დააკლება მისი ძალის ძლიერების გამო. რატომ ამბობ იაკობ, რად ლაპარაკობ ისრაელ? დაფარულიაო ჩემი გზა უფლისაგან და შეუჩლელად ჩაივუსო ჩემი სამართალი ღმერთთან. განა არიცი? განა არ გსმენია? მარადიული ღმერთია უფალი. ქვეყნის კიდეების დამფუძნებელი. არც იღლება და არც იქანცება. გამოუკვლეველია მისი გონება. დაქანცულ ძალას აძლევს და უძლურს ძლიერებას მატებს. უძლურდებიან ყმაწვილი და იქანცებიან ჭაბუკნი. ირყევიან და ბორძიგდებიან. უფლის მომლოდინენი კი ძალას განიახლებენ. არ წივით გაშნია ფრთებს, დაიქცევიან და არ დაიღლებიან. ივლიან და არ დაიქანცებიან. Исаия, глава 40, стих 25. «Кому же вы уподобите меня и с кем сравните, говорит святый? Поднимите глаза ваши на высоту небес и посмотрите, кто сотворил их, кто выводит воинство их счетом. Он всех их называет по имени, по множеству могущества и великой силе у него ничто не выбывает. Как же говоришь ты, Иаков, и высказываешь, Израиль, путь мой сокрыт от Господа, и дело мое забыто у Бога моего. Разве ты не знаешь? Разве ты не слышал, что вечный Господь Бог, сотворивший концы земли, не утомляется и не изнемогает, разум его не исследим. Он дает утомленному силу, и изнемогшему дарует крепость. Утомляются и юноши, и ослабевают, и молодые люди падают, а надеющиеся на Господа обновятся в силе, поднимут крылья, как орлы, потекут и не устанут, пойдут и не утомятся». აი ნახეთ რუსულში როგორ ნათლად იყო აზრი, ქართულში ცოტა ის იყო, აი თვალით გამოყავს, თვალით კი არა, თვლით. თვლით, დათვლით, აი გუნდი, აი ვარსკვლავებს ის გამოყავს ეს. შეხედევ, გამოდიო, რა გონია, აბა ვინ შეხედა? მართლაც ცას რო ახედავთ, უტვინო უნდა იყო, რომ აზრი არ მოვიდეს, ვინ შექმნესა. ვინ არის ეს ამ დიდებულების შექმნა? ვინ არის ის? მე კი არ იღლება ღმერთი, კი არ დაღლილა, პენსიაში კი არ გასულა. ისაია ეს რა პერიოდია? მერვე მე-7 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით 4 მეფისა და 5 მეფის იმაში მოუწია ცხოვრება, ხანგრძლივად დაყო ცხოვრება დედამიწაზე და ეს იყო ერთ-ერთი ძლიერი წინასწარმეტყველი. ერთ-ერთი საინტერესო და ყველაზე მდიდარი ენობრივი თვალსაზრისით. მასთან, მეგობრებო, 3000-ზე მეტი სიტყვა გამოყენებული, ამას გვერდზე თუ დავდგება ფსალმუნები. ფსალმუნი მაინც პოეტური იმით არის დაწერილი პოეზია და აი აქ 3000-ზე მეტი სიტყვა არის გამოყენებული, რომელიც არ მეორდება. აი ისეთი მდიდარი ენა არის. ძალიან ლამაზი ენა არის რა, რაც ჩვენამდე მოღწეული არის და
მე უცნაურობა ახასიათებს ამ წიგნს, ძალიან უცნაური წიგნი არის. ხო, პირველი ნაწილი, მეორე ნაწილი ორად გაყოფილი, ძველი აღთქმა და ახალი აღთქმას გვაგონებს. მთელი ბიბლია 66 წიგნია, ისაიაც 66 თავია. მთელი ბიბლია იყოფა ორად, ძველი და ახალი აღთქმა. ისაია იყოფა ორად, პირველი 39 თავი, ხო, სადაც არის აი როგორ ისჯებიან ეს ერები, სულ ყველა ჩამოთვლილი და მთელი მითითება ისრაელერს და მე-40 თავიდან 66 თავი ეს არის ნუგეშისცემა, მომავლის ოპტიმიზმი ძალიან ძლიერი. აი ეს შემთხვევითია, მე თვითონ ეს პირველი ნაწილი, პირველი 39 თავი თავებად იყოფა კიდე ნაწილებად, საიდან სადამდე რომელი წინასწარმეტყველებს, რომელი ქვეყანას წინასწარმეტყველებს. მე ისაიაში სიტყვა სიტყვით არის ნაწინასწარმეტყველი ჯვარზე გაკვრის სცენა 53 თავი. ასევე აქ 120 წლით ადრე ნაწინასწარმეტყველია ვინ მოვა ბაბილონს ვინ გაანთავისუფლეს, რომელი მითითებით, რომელი ბრძანებით, კიროსი, სახელიც კი და ეს არის, რომ ღმერთისნება. ახეთ ეს ისაია აშკარად ჩანს, რომ ისაიასთან ღმერთი ლაპარაკობდა. იმიტომ რომ ეს თავისას არაფერს არ იძახის, ეს გაახმაურებს ღმერთის ნებას და აზრს. წინასწარმეტყველებს ეგ ამოცანა ჰქონდათ. იყო წინასწარმეტყველი, პროროკი ნიშნავს, რომ შენსას არაფერს არ ლაპარაკობ. ყველაფერს ღმერთისას იძახი. შენ ხარ გამტარი, რუპორი ხარ. მოკლედ ესეთი მაგალითი, ესე იგი, რა არის რუპორის ამოცანა, მეგაფონის, დავილაპარაკო და ჩემი ხმა გააძლიეროს და გაიტანოს. წინასწარმეტყველები ეგ არაფერს თავისას არ იძახიან. არ შეიძლება თავის აზრიც კი არ არის. შეიძლება ცალკე ოჯახში რაღაცას ლაპარაკობდა, მაგრამ ისაია რასაც ლაპარაკობს ახლა აი აქ, ყველაფერი ღმერთის არის. ყოველდღიურ ცხოვრებაში ისაია რასაც ლაპარაკობს, ეს ჩაწერილი მათ არ არის. ისევე როგორც პავლე ყოველდღიურ ცხოვრებაში რაღაცას ხო ილაპარაკებდა. არაფერი არ არის შეტანილი. მაგრამ რაც სულიწმინდას ეხება ღმერთს და საერთოდ სულიწმინდას, აი ზუსტად იმას ლაპარაკობს. ესე იგი ღმერთი ლაპარაკობს. ისაიას იყენებს. ღმერთი გველაპარაკება. მაგიტომ იძახეს, გამოდიო ქაო, აი გახედეო, წასულ. აი ეს ღმერთი სადმე კი არ წასულა და დასასვენ კი არ დაღლილა. სულ აი ეს არის რომ ოპტიმიზმატებს ისაიას და დიდად აღარ შეხვედრი ახლა იმების დაქცევას ამისას იმისას, თუმცა ეზეკიელთან ეს კარგად მიდის, ეზეკიელი უსმენს ამას და ეზეკია, რომელიც აღწერილია 37, 38, 39 თავი. ეს 4 თავი დათმობილი ამ მეფეს. ერთ-ერთ საუკეთესო მეფეს სამხრეთ სამეფოში, მაგრამ ბოლომდე მაინც რო ერთგული არ დარჩა ღმერთის ეგ არის უცნაური. და რომ მოადგება სუსაკიმი საბერძნეთიდან გაერთიანდება ეგვიპტელთან ჩრდილო სამეფო, გაერთიანებული ძალებით მოადგებიან, ვთქვათ, იერუსალიმის აღება რო უნდათ. და მოგეხსენებათ მათ, როგორი ღმერთმა რა სასწაული მოახდინა. ისაიამ დაამშვიდა ეზეკია და შესრულდა ეს. ეს ჩაწერილია მათ საინტერესო ეს არის ამ ეზეკია როგორც საინტერესო მეფე, გითხარით, გადმოცემული არის მეფეთა წიგნებში, ისაიასთან და მეორე პარალელპომენონში. და კიდევ ერთხელ ჩვენ მაგას დაუბრუნდებით. ამიტომ კაცი არ უნდა ჩააჯინდეს მარტო დაიქცევა ქვეყანა ბოლოთ რო ამ ხათუნა ბიჩიკაშვილმა ესაია თუ იცის. და რამე ციტატები რატო არ მოაქვს? არ ესმის რა წერია მან და ვერ გებულობს, როგორც თავის დროზე მე ვერ გებულობდი მან და რა ეწერა და რაღაცა გადავაფრინდებოდი ახლა კი სიუჟეტიც ვიცი, კომპოზიციაც, ისტორიული ადგილები, ვის მიმართ არის, რომელი ეპოქა, რომელი ქვეყანას იმაშვება, სულ დაწმაცებულია. ხო და ძალიან სიამოვნებას მგურის მთელი რიგი თავები, მაგალითად მთელი 53 თავი, 56 თავი, 65 თავი, 61 თავი, 63 თავი. საერთოდ არის თავი, რომელიც არ მოგიღოთ მათ. აი განსაკუთრებით 40 თავის მერე. მანამდე ისტორიული მეებში არის რა ვეცნობით რამოზდის იმ წარმართ ერებს, რომელიც ისრაელის ირგული ვარიან დასახლებული და რა წინასწარმეტყველები ისრაელთან. როგორ დარწმუნებული ეს რომ ეს ბაბილონი ნუგეშინა და ბაბილონში ჩავარდებით, გამოგიყვანთ იქიდან, აი ეს ღმერთი გამოგა, კიროსი, სახელიცა თქვა. ხო შესრულდა. ხო, ასე რომ ისაია და ირემია, მერე მოდის ირემია საერთოდ უფრო ახლო დგას, უკვე აი მოადგა უკვე ბაბილონი მოადგა, ხო? მოადგა ბაბილონი იერუსალიმს და სხვათა შორის გათხრების შედეგად, როცა დაიპყრო სუსაკიმმა ყველაფერი, სენახერიმმა, რაფსაკი იყო მაგის სხვა, ეს უკვე სერიელია. გათხრები რო იპოვეს სტელა, ყველა ქალაქები აღებული იყო დაფიქსირებული იერუსალიმის გარდა. ესე იგი ბიბლიაში დადასტურებული ეს. ბიბლიაშიც ღვეგონებს იერუსალიმი ვერ აიღო, იმიტომ რომ ის ებრაულ ენაზე ელაპარაკებოდა, ეს რაფსაკი გამოვიდა და ესეთი რამე უთხრა. თქვენ როგორ იგათო, თქვენი ღმერთიო რა რით არის განსხვავებული სხვა ქვეყნის ღმერთები. სხვა გადახედეთო იმათაც ყავდათ, ღმერთი დამამხეთო. მაგრამ ვერ შევიდნენ ესენი იქა, აი ჩაერია ღმერთი
და აი სასწაული დაფიქსირებულია. გათხრების შედეგად რო იპოვეს ის რაღაცა ისტორიული ამ რაფსაკის მიერ დაყრობილი და სენაჰირიმი ისრიელი დიქტატორი მეფის დაპყრობილი ქალაქები სულ ჩამოწერილია და არ არის მანდ იერუსალიმი. მანდაც რო კითხულობთ იერუსალიმში ვერ შევიდნენ. შემოერტყნენ გარს, მაგრამ ვერ აიღეს იერუსალიმი. დღევანდელ იერუსალიმში იმ კედლებზე გათხრებისაც იქაც რაღაც ისეთ არის, რაღაც მინიშნება რომ აი აქ ამ ადგილზე იპოვეს. ეს გათხრება დაადასტურა. ასე რომ ბიბლიაში ჩაწერილი მასალები ყველაფერი უკვე სამეცნიერო დოკუმენტებით გამტკიცებული არის და რაც უფრო არგუმენტები დაიყარა, მით უფრო ათეისტური გახდა პლანეტა რო ვიცოდეთ. და ამაზე აღარ ლაპარაკობენ. სამაგროდ შემოგვესია სექტანტები. აი ესეთი ლიბერალი სექტანტები, ზოგს აქცევა ახარებს, ზოგი კიდე ენებზე ლაპარაკობს, ზოგი განკერუნებით არის და დადიან და უტვინოები და რატოღაც უტვინო და ესეთი ეგზალტირებული ტიპები არის, აი ფსიქიკურად გაუწონასწორებელი, უცეფროს ყველა ავარდება ეს. კაშპიროვსკისთან რო შევარდა ხალხი და ყველა რო ყინთავდა და ვითომ ჰიპნოზი გააკეთა. ერთი ჩვენთვის გაეკეთებინა ჰიპნოზი. ხო, ჩვენაირ ხალხს გაუკეთოს ჰიპნოზი, რომელი ჰიპნოზი ორია, შარლატანი ეგა. თორე ეს ელემენტარული ის არის ადამიანს მაინც აქვს ენერგიები გადადის ერთმეორე და რაღაცა ველი შეიკრა და როცა შენ იმ განწყობით ახარო მიგაძინოს ვიღაცამ და სასწაულად მოგეჩვენოს ან განკურნოს, რა თქმა უნდა მინებდები. და მიყვინთები და ბიჭო რა მაგარია. ეს არ წოდნა ადამიანის ბუნებისა. ხო გავიდა პერიოდი და გამოჩნდა რომ კაშპიროვსკი შარლატანი იყო. გააკეთა ბევრი ფული მოტყდა და წავიდა. ასე არიან ეს სექტანტები, ქარიზმატები და მდიდრები რო არიან იგივე აი ჩვენი ბენიხილი, რომელიც ახლა უკვე ცოტა მონანიების გზას დაადგა. რამდენი ხალხი გამოათაყვანე? დაიდო თვითფრენავები რა, ერთ-ერთი უმდიდრესი ის არის, ხო, აი ის იგივე ჯოის მაიერი რო არის. კეთილდღეობის ევანგელია რო აქვს, იცი, გადაიხადეთ $100 გექნებათ $200. ილოცეთ მანქანა გექნებათ. ხო, რა არის ეს რა სისულელია? მანქანებზე ლოცულობს პავლე? საერთოდ პავლეს ლოცვაში თქვენ მატერიალიზმი მოგიაზრებიათ? სულ სხვა რამეს ლოცულობს. ან ქრისტეს სად ლოცულობს, ღმერთ ერთი გადმოაგდე რა, რაღაცა ფული მომეცი და ერთულ ლოცულობს და რაღაცა ისეთ დააყოლებს, რომ იყოს შენინება და განსაკუთრებით, როგორ არ უნდა მას ის იმ სამსალისა და იმის შესმა იმ წარე იმის რაც ელოდება გოლგოთოს ჯვარზე. მაგრამ დაამატებს. არა ჩემი სურვილით, არამედ შენინებით. ნება შენი შესრულდეს. აქ სექტანტებმა როგორი იმას ეკნეს, იცი? აი, განკურნება, არ არის პრობლემა. ის აქვს, იცით, ლოგიკური ოპერაცია, ვერ განიკურნია რა. ესე იგი წმენა არა გაქვს შენ. და სუცთილო პროცმენა ქონდეს და განიკურნე, გონი განიკურნე. აი და უხარი ერთ წმენა გაქვს. 10 წლის მერე მაინტერესებს, 2 წლის მერე, 2 კვირის მერე. ეს ადრენალინი აიწევა, ხლა იქ რო შეხვალ. ისეთი ველი არის, გინდა არ გინდა წამოგახტუნებს ესა. ველის იცი რა ხელმისაწვდომობა აქვს. არ არსებობს რომ არ ჩაგითრიო საემან. ძალიან ძნელია გააკონტროლოთ თქვენი ნებები იქ სადაც ხალხია. აგიყოლიებს ტალღები. ამიტომ ქრისტიანი ყოველთვის უნდა ერიდებოდეს ჯოგში გასვლას. მე დიდი ხანია ჯოგი სადაც არის არ დავდივარ. ჯოგი ნიშნავს აი 1000 კაცი ერთად რო ხოჩოლობს. მაგალითად ბარები, ქუდი რო შემიგდოთ, მე ვერ შევალ აი ეგრეთ წოდებულ ტანცკლუბში. ზიზღი კი არა მაგრამ. მუსიკის მოსვლა მე სახში მირჩევნია. მე იქ ვერ შევალ. არ დააბრუნებთ ამას ასაკში ხარ. აი გეუნებით ამ აზრით, იგივე აი 20 არც ყოფილი ვარ არასოდეს. ახალგაზრდა კაცი. არასოდეს არ შეამონებდა. ღიაცის ქვეშ რუშეთში აი ტანცებში იქაც მე ძალიან გაწონასწორებული ვიყავი. აი ვერ ამაგდო ვერც მუსიკა, აი ყველა ყუნცულობდა. ყველაზე მაგრა კიდე მოქმედებს ეგ რომ შედიხარ და ისეთი ველი იქნება ჯაკაჯუკი. გიფიქრიათ რატომ არის ესეთი დისკო ბარებში სხვანაირი მუსიკა. ახლა იქ ვიოლინოს არავინ არ დაუკრავს. ეს ძირითადად არის როგორ იცი აი ესეთი ელექტრომუსიკა არის ჯაგაჯუკით, რომ ეგ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში იჭრება ესა და წარმოშობს თელ რიგ ნარკოტიკულ ნივთიერებებს, ადრენალინი იწევს და ხტები ბეკეკასავით. არადეს მუსიკა არ არის. ესე იგი პიროვნება მანდ როცა ვერ აკონტროლებს შენებებს, გამორიცხული ის ნივთიერება მოქმედებს, ის ტალღები მოქმედებს შენზე. და დააკვირდით ყოველთვის ეგეთ იმებში როგორი მუსიკაა. ძაღლი პატრონს ვერ აცნობს, ზოგი კიკელაკნება ქალი რაღაცა ოფლიანი რაღაცა ტრუსიკებით და იმე რა საყურებელი ახლა გახთელი ქალის იმაზე, აი როგორ უნდა ამაგდოს, ამან მე ვერ გავიგე. ეგ ხო სილამაზეა ბიბლიდან, ჩემი ქალის თავისებური სილამაზე აქვს სხვა იმაში. შემოხვეული ამრკინას, ოფლება, აი სუნი, გაასხამე, იქით ვიღაცები უსублი გაზდით, ოფლები გაზდის, ჯაკაჯუკი გადის, იქ რაღაცა კოქტეილებია, იქ პლანია, რაღაცა და გაბურებული გამოდიხარ, გამოთაყვანებული. თავისებური ექსტაზია. ექსტაზი ხო ახასე, აი გავლენა აქვს. ასევე რო შეჭდის პიროვნება იმ კლუბში, უკვე რელიგიურ ბარში, სექტანტი და თუ იქ ისეთი ძალიან ესეთი ის არის, ესეთი მუხტიცი, აი ესეთი რაღაც გამოდის და აიქცეს, აი გამსახურდია, გასვლა კოსტავამ როგორი მუხტი შექმნა, დადგებოდა და
იქცეს რუსა იმპერიო და ხაღრიალებდა რა. სულ ყველა ღრიალებდა. დაიჩოქებოდა ყველა. გახსოვთ ეს იქ იქნები? იქ უნდა შეამოწმოთ თქვენ თავი. აი ასეთ სექტებში როცა მიდის ადამიანი და ყველა რო იძახის 1000 კაცი ღრიალებს ისა მუსიკა არის და ენებზე ლაპარაკია, იქ აგორდა ერთი გაგორდა, შენც ჩაგითრევენ. და მათ მოწმდება და როგორც კი ჩაგეთრევენ ეს არის დასტური იმისა რომ მეც ენებზე ვლაპარაკობ აბა ესე როგორ მომივიდოდა შენ არის ფსიქოლოგია შენ თავი არ აქვს შესწავლილი გამოდიხარ მე და სხვასაც ამაშტერებ და თუ ვინმე ჯანსაღად გეტყვის ამას გისაგებ ხარ რა გიჟი არა ხარ უბრალოდ სუსტი ნებისყოფისა და ნებელობის ადამიანი ხარ ძალიან ადვილად გაკონტროლებს სხვა გარემო შენ გარემო კი არ უნდა გაგაკონტროლოს გავლენა გამიგია ქრისტეს გავლენა უკეთესი რა თქმა სატანის გავლენა და ქრისტე რო გავლენის სფეროში მოგვაქცევს ჩვენ ინდივიდუალური თვისებებით მოგვაქცევს მე არ ვიკარგები არ ვიტქვიფები გონებას არ კარგავ რაციო მაქვს და ნორმალური ვარ ეს არის თავის თუ მე დავკარგე ყველაფერი და გამოვლენჩდი სატანას აქვს ჩემზე გავლენა მე ხო დამეყარის ჯორი იქა რომ გავლენა აქვს ის აქვს ნეტა რა გავლენა მაქვს ვიზე და ნეტა ადეთხელი მიგამოჭუდა ჩემთან სწორედ პირიქით რო ვერ გაკეთდა და ვერ გამოასწორა გონება ინტელექტი ტიპები ისინი მაბრალებენ მაგას ეს გავლენა კაი გავლენაა ყოფილიყავ ამ გავლენის ქენოში ციგნებსაც იკითხავდი ხელოვნებასაც გაიგებდი ქრისტესაც გაიგებდი და ნორმალურად დიაზრონებდი ხო და კაშპიროვსკის ისინი ზემოქმედებები მე არა მაქვს ადამიანები გამოაჭუკო ძალიან ადვილი ესე მოიქცეს ადამიანი და ეს სატანურია და მე დავიღუპებ სხვისი გავლენა რა ეშმაკათიმ და სხვაზე გავლენა მოვახდინო მე თუ დავიღუპე მაგათ იმიტომ არა წამთ ღმერთის არსებობა რა გიხარია რომ თელი ხალხს ესე იგი დორბლებს აყრევინებ და თელი შემოვიდა თან ვინ ყველა სხვა რა აბა სცადე და მე შემოვალ შენეგა მე კიდე და დამასებ ხალხს აი ეს მორწმუნე არ არის და რწმენაში რო არ არის იმიტომ არ აკეთებს ამასო იქნებ პირიქით რწმენაში რო იმიტომ არ ვაკეთებ ამას ნამდვილი რწმენაში ვარ და იმიტომ არ ვაკეთებ ამ სისულელეებს და საგიჟეებს იმიტომ არ ვლაპარაკობ სისულელეებს გაიოლეს გზა და არიან ესეთი თინეიჯერული ცნობიერების ადამიანები და ბოლო დრო ენებზე ვლაპარაკობ მე ვინ შემხვედრია ყველა დებილი იყო ვინც ეგ მითხრა რა დებილი ნიშნავს არასამედი გონება სუსტი მისი გონება ვერ წვდება თელ საწურს მე კაი დატვირთვით ხვარობ ხოლმე სიტყვას დებილს ავასწორე ძველი ლექსიკონი გონება სუსტი არის გონება ძლიერი გონება სუსტი ლათინური ბერძნული ტერმინი დებილი და არასამედიცინო თვალსაზრისით არა მეტაფორულად სალანძღავად არა ზუსტი კვალიფიცია დებილი გონება აქვს სუსტი აი ეს ხათუნა ბიჭიკაშვილი გონება სუსტია ვერ წდება თელთლიანობას და აქიდან იწვევს ჩვენში შეწყალებს და ვერ დავესხმები თავზე ეგეთ ადამიანს შეგონებისთვის თუ და მომისმე შევაგონებ თუ არა და არ მაგიზიანებს სუსტი გონება აქვს რა უნდა გამაგიზიანოს და სხვები კიდე თუ ამის გავლენის ქვეშ მოექცევიან ეგ ამის გავლენის ქვეშ ყოველთვის მოექცევა ის ხალხი ვინც მაგნაირია ძლიერი გონება ხდება რომ ეს არის ფოკუსინი ყოფა მინდა ეხლა გიჟობანას თამაში რა თქმით ეგზალტაციაში ყოფნა რა თქმით ახთოვანებები და წავიდე და ეხლა ქრისტეს რწმენის დასამტკიცებლად 18 მეტრიანი კოლონაზე დავჭდე და ვიყო 36 წელი რატო აკეთებ ამას სიმბოლურად ხო იცით მაღალზე ესე იგი მიწას დაშორდა და მაღლა მიდიოდა ესე იგი მატერიალური სამყარო ბოროტება და მიელტოდა ეს მესვეტე ზემოთ და ეს არის სწორედ ის კოლონას რო აშენებდა და მე მიიწევდა მაღლა და 18 მეტრზე ავიდა და მოდიოდა იმპერატორი უყურებდნენ და იყო თელი ამბავი რა 69 წლიდან 36 წელი ამ სიმაღლის ჯდომაზე გაატარა ამ კაცმა ეს არის მესამე საუკუნის ბოლო მე-24-ის დასაწყისი ხო მაგ პერიოდებში ეს და მანამდე კი დილიდან საღამომდე სანამ ზე ჩავიდოდა მიწას ამოთხრიდა ყელამდე ჩაჯდებოდა და ღამე ამოთხრიდან ამოვიდა რა არის ეგ ის რომ ამით რა შეურაცხყოფას აყენებ მატერიალურ სხეულს და ბოროტება ეს და ამით იწმინდები ესე იგი რას აკეთებს იცი ამ მდგომარეობით ეს იწმინდება ეხლა ქრისტე მე გითხრა საქმეებით ვერ გადარჩებითო ვერჯერ გითხრა შენ ვერ გაიწმინდები ქრისტემ თუ ვერ გაგწმინდა და ჯერ კიდე ნახეთ მეორე მესამე საუკუნეში როგორ დაიწყო გადახვევა როგორც კი წავიდა უკანასკნელი მოციქულის იყო იოანე ღვთისმეტყველი შეწყდა გამოცხადებები რომ დაიწერა აპოკალიფსი ამით კი ახლა სატანას არგებლობს შეეყრის ამ ბიჭიკაშვილის ნაირ ხალხს და ესენი არიან რომ პრესტიჟს ცემენ და ზუსტად ესენი არიან ანტიქრისტიანები ესენი დგანან სატანის სამსახურში და არც იცის ამან როგორ ამზადებენ ხალხს ანტიქრისტეს შესახვედრად ასეთი ტიპი ჩაიკრება ანტიქრისტეს იმიტომ რომ ის ცრუ სასწაულებს მოახდენს ასეთი ხალხი გაგიჟდებიან სასწაულებს ჩაატარებს ეს დღეს არაფერი სასწაული არ ხდება თვალსაჩინო თბილისში და რამდენჯერა რომ იცი რა ის მირონი გადმოდის იქ ხანძარი ჩამოდის იმან ეს სხვა და შეცვა იმას სიზმარი აქვს ხო დაიპყრო საქართველოს რელიგიურმა შიზოფრენიამ იცით რამდენია ფრენს უკვე მარხულობენ თელამბებში არიან ზოგი რა თქმა უნდა არის ცინიკურად მაგრამ ეგ არ იგულისხმება ჩემს საუბარში
აი რაღაც გარკვეული ჯგუფი ერთგულები არიან, იცი? სჯერათ და აი ესენი ყველაზე ერთგული, ყველაზე გამოშტერებულია. აი მინდიაშვილის მოусმინეთ, თქვენ შეგექნება შტაბიჭდილო ეს კაცი ნორმალურია? და აი ეს კაცი რამდენს აზომბირებს და რატომღაც მაგას კი არ აკრიტიკებენ ტელევიზორში, მე გამაკრიტიკეს კანადაში ხალხი წაიყვანა, კანადაში ვინ წაიყვანა, არ მიგიჟი არ არის. ყველა თავთავის ადგილზეა, ყველა მოქალაქეა და მიდიან და მოდიან სადაც უნდათ. ვისაც უნდა ჩვენთან არის, ვისაც არ უნდა, არ არის პრობლემა. და აგერ შიოლაშვილმა გამოათაყვანა მოსახლეობა და ეს სახელმწიფო დონეზე გამოთაყვანება მისაღებია. უცნაურია ხო? და არავინ რევიზიას არ უკეთებს, რას აკეთებს მინდიაშვილი. ამასთან ხალხი ვინც დადიოდა ძალიან ბევრი. ორი ვიცი მე, რომელსაც პირდაპირ ფსიქიატრიაში წაიყვანეს, ჯერ თბილისში რო ცხოვრობდი. აი ასეთ ტიპს ოფიციალურად არავინ არაფერს არ ეუბნებოდა, ხალხს აგიჟებდა. ეხლა ისეთ დამკებშია გასული, ამოიღეთ ნახე. დაიქცეს ესა, დალპება რუსეთი, დალპება ამერიკა, ესეთი ხმედო, დალპება ისა, დალპება როგორ არის, იცი? ყურებ და გიშაგე ხარ, გაბიჟინებს. აი გამოთაყვანება ხალხო. რა არის ეს? ქოქოლას რო გვაყრი? სატანის სამსახურშია. სატანაც ხო ამზადებს თავის მოსასვლელად ჯოქს. და უფრო ეგ დახვდება ბევრი ხალხი. ისინი არ დახვდებიან ქრისტიანები, ატაცებული იქნებიან. ქრისტიანები საერთოდ უფრო და უფრო უმცირესობაში გადადიან და ფსევდო ქრისტიანები 3 მილიარდია უკვე დედამიწაზე.